ისე უნდა გაიზარდოს გაკვეთილზე დუღილის ტემპერატურა, რომ მსმენელის როლიდან მოსწავლე ქმედების როლში გადავიდა. ახლა ვის ზრდის თანამედროვე სკოლა? უპინად ქცეული მასწავლებლობა მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ უბრალოდ შენი მოვალეობა მოიხადოთ აზარალებს ბავშვსაც, აზარალებს სკოლასაც, სისტემასაც. ესე იგი, როგორ შეიძლება ავაწყოთ ეფექტური ლიდერობით ისეთი სასკოლო კულტურა, რომელშიც უფრო დიდ დონეზე ინკლუზიურობაზე გავდივართ, სადაც მშობლები გვიერთდებიან. მოსწავლე, რომელიც გაკვეთილის პროცესში ჩართული არ არის, ნიშნავს იმას, რომ ჩემი გაკვეთილი არ არის ისეთი, რომელიც ხელს უწყობს ამ ინკლუზიურობას, ამ ჩართულობას. მოგესალმებით, მე ვარ პაატა პაპავა და ჩვენ ისევ ხვდებით ერთმანეთს პოდკასტში, რომელიც ეთმობა კარგ სკოლაზე საუბარს. ჩვენ ხვდებით საინტერესო ადამიანებს, გამოცდილების მქონე ადამიანებს, რომლებსაც უკვლევიათ ეს საკითხები, რომლებსაც აქამდეც არაერთხელ უფიქრიათ და უსაუბრიათ სკოლის შესახებ, ეფექტური და კარგი სკოლის შესახებ და იმ გარემოს შესახებ, რომელიც სჭირდებათ ჩვენს ბავშვებს და მოზარდებს ზრდისა და განვითარებისათვის. დღეს ჩვენი სტუმარი არის დავით მალაზონია, მე მივცემ თავისუფლებას, რომ დათო, ასე მოგმართო. ჯობია. ჩვენ კარგ პროექტებში შევხვედრივათ ერთმანეთს, ჩვენ გვიზრუნია ისეთ თემებზე, გვისაუბრია და გვიზრუნია ისეთ თემებზე, რომლებიც აღმოჩნდა და ჩემთვის დღეს ნათელია, რომ მართლაც აღმოჩნდა, რომ სასარგებლო იყო და საჭირო იყო, მაშინ როცა ვაკეთებდით ამას. მას შემდეგ უამრავი რამ გვიკეთებია, სხვადასხვა ველზე, არა, მათ შორის სასკოლო, საუნივერსიტეტო მართვა, ლიდერობა, სწავლება, სწავლა, რა ვიცი, ყველაფერი ეს და ძალიან მიხარია, რომ ამ ფორმატშიც გადავიკვეთეთ დღეს აქ. მოდი ორი სიტყვით შეიძლება საკუთარი თავის შესახებ და სიამოვნებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისათვის, ჩემთვის ეს ძალიან დიდი პატივი არის, ანუ რაღაც რამდენიმე ჩემი მოსაზრება ვთქვათ მსმენელს ვეცადო ყოველ შემთხვევაში რომ გავაცნო, ჩემს თავზე რა ვიცი რა ვთქვა, სკოლასთან მაკავშირებს მთელი ჩემი ასე ვთქვათ ცხოვრება, იმიტომ რომ ძალიან ახალგაზრდა ვიყავი, მასწავლებლობა რო დავიწყე სტუდენტურ ასაკში, მაშინ ჯერ კიდევ იყო სტუდენტი იყავით? ჯერ კიდევ სტუდენტი ვიყავი, ჯერ კიდევ იყო შესაძლებლობა იმ 90-იანი წლების ქაოსში, რომ სტუდენტის მოხდარიყო მასწავლებლად. მე არ ვარ რეგულაციების წინააღმდეგი, რაც აუცილებელია, მაგრამ მაშინ ჯერ კიდევ იყო ეს შესაძლებლობა. იმის მერე გავიდა რამდენი წელი ხარ რო ვთქვა, მე თვითონ არ მჯერა ხანდახან 30 წელზე მეტი და არ შემიწყვეტია სკოლასთან ურთიერთობა. საჯარო სკოლა იქნებოდა, კერძო სკოლა იქნებოდა, ძალიან დიდი ხანი რა თქმა უნდა საჯარო 123 სკოლაში მუშაობდი ისტორიის მასწავლებლად. შემდეგ კარგ მშვენიერ კერძო სკოლა ერუდიტში. ეხლა ბოლო წლებია მე ვარ ისტორიის მასწავლებელი თანამედროვე განათლების აკადემიაში და ამავე დროს უკვე რამდენიმე წელი ამ აკადემიის დირექტორის გახლა ვარ. პარალელურად ვარ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი განათლების მეცნიერებების მიმართულებით და კიდევ რაღაცები, რაც განათლების სფეროს უკავშირდება, იქნება ეს ავტორიზაციის საბჭო, ექსპერტული მუშაობა. ძალიან სერიოზული როლი. ასე რომ ჩვენი სტუმარი დღეს ნახოთ, ჩვენი სტუმარი დღეს არის როგორც ხედავთ. ჩვენ სტუმრად არის ადამიანი, ესეთი მრავლობითი გამოცდილებით, ბევრ ფორმატში, ბევრი, მოდი ესე ვთქვათ, ბევრი კუთხით, ბევრ რაკურსში შეგვიძლია დავინახოთ სკოლა და მისი საქმიანობა. აი ამ ჩვენს დიალოგში დღეს თამამებთ ამ შეფასებით და ვეცდები. შევეცადოთ. მოდი დავიწყოთ სულ პირველი გამოცდილებებით. მაშინ რადგან ასე წავიდა. ჩვენ ვისაუბრეთ, მეც სხვა შორის, აი მეც გამახსენდა, მეც დავიწყე ასე შევძვერი. სტუდენტობა, მგონი არც მქონდა დასრულებული, მეც რაღაც ესე თუ დასრულებისთანავე და მახსოვს რომ პირდაპირ მივედი, აღარ მახსოვს ახლა რაღაც ის იყო რაიკომის რაღაც ადგილობრივი განყოფილება, აი სულს რო ღაფავდა საბჭოთა სისტემა, მაშინ ზუსტად აი იმ წლებს დაემთხვა და მახსოვს რომ მივედი და ეს ჩებინებით პირდაპირ შევედი და უთხარი რომ აი არა, ხო დიპლომს ვიღებ და მასწავლებლობა მინდა მეთქი და აღმოჩნდა რომ კი ჩაინიშნეს იქ და აი რაღაც ვაკანტური ადგილი აღმოჩნდა ჩემ მიუბნის ერთ-ერთ სკოლაში და მე დავიწყე 3 წელი ვასწავლედი იქ. პირველი გამოცდილებები ასეთია ჩემი და სხვა შორის ძალიან საინტერესო. აი ამ ეპიზოდით მეც რეფლექსია წავიდა, როგორი იყო
ბოლო წლების საბჭოთა სკოლა. როდესაც უკვე აი კომკავშირი რღვევას მიეცა და ეს პიონერობა და ისინი რომ საერთოდ აი რაღაცა თითქოს საპნის ფუშტივით გასკდა და მართლაც დავიწყეთ იმის დანახვა რომ დიდი საპნის ფუშტივით იყო ეს ყველაფერი და მოდი იმ პერიოდის მასწავლებლობა პირველი გაკვეთილები პირველი თვეები მე მახსოვს ძალიან შეიძლება იცით რა ძალიან სუბიექტურად იმიტომ რომ ჩემთვის ყველაფერი ეს იყო ძალიან საინტერესო ანუ ახლა წარმოიდგინეთ 20 წლის ახალგაზრდა რომელიც შედის სკოლაში რომელსაც სულ რაღაცა 4 წელი მაქსიმუმ სკოლა დამთავრებული აქვს და ხდება მასწავლებელი ხა არ ვილაპარაკებ იმაზე როგორი მასწავლებელი გავხდი და პირველი წლები ახლა დელი თვალით რო შემახედა შეიძლება კითხვა დამესვა თქვა რამდენად როგორი მასწავლებელი იყო? აი მე ვეცდები ვთქვა რომ ვცდილობდი ყოფილიყავი მასწავლებელი რომელიც მოსწავლეებთან რაღაცნაირად თანამშრომლობაზე წავიდოდა და მე ეს არ გამჭირვებია. შეიძლება ასაკის გამო, შეიძლება იმიტომ რომ არ ვიყავი რაღაცა სხვაგვარი გამოცდილებებით დამძიმებული. რომელ კლასებში შეხვედრით? მახსოვს როგორ არ მახსოვს პირველად შევედი იყო მე-6 კლასი, ოღონდ მომავალი წლიდან უკვე თითქმის სრული დატვირთვით უფრო ზედა კლასებშიც. რატომ მომავალი წლიდან სრული დატვირთვით? სრული დატვირთვა პირობითი, ანუ უფრო მეტი დატვირთვით, იმიტომ რომ პირველი წლის გამოსვლება ჩემთვის იყო ძალიან პოზიტიური. მიუხედავად იმისა, რომ 92 წლიდან რა უკავშირდება რა პროცესები სკოლაში, გათბობის საკითხი როგორ იდგა, საერთოდ იდგა თუ არა მარტო სკოლაში. იგივე თქვა დამოკიდებულებები განათლების მიმართ როგორ იცვლებოდა თვალსა და ხელს შორის თქვა რაღაცნაირად საზოგადოებაში ხდებოდა არ მინდა სიტყვა დისკრედიტირებული ვახსენო, მაგრამ არ იყო ეს ის პერიოდი, როდესაც ძლიერი мотиваციები იქნებოდა სწავლის მიმართ, განათლების მიმართ. მაინც უნდა ვთქვათ, რომ იყვნენ ბავშვები, რომლებიც ყოველ ასაკში და ყოველ ეპოქაში ერთნაირად კარგები არიან ბავშვები, რომლებიც თქვათ პირიქით შეიძლება უფრო მეტადაც მიჯაჭვულნი აღმოჩნდარიყვნენ სკოლასთან, იმიტომ რომ ბევრი სივრცე სკოლის მიღმა, მაგალითად რაც რამდენიმე წლის წინ ჩემი მოსწავლეობის დროს ჩვენ მქონდა, ის სივრცეები უკვე აღარ არსებობდა, ან ნაკლებად კი თითქმის აღარ არსებობდა, ეს არის პერიოდი, როცა ქუჩაში ჩვეულებრივ გარჩევები და ასე შემდეგ და ბუნებრივია ეს ყველაფერი კარგი კი არისო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვერ ვიტყვი რომ რაღაცა ისეთი ბავშვები იყვნენ ჩემი მოსწავლეები, რომლებიც თქვათ იმ 90-იანი წლების ტენდენციას ასახავდნენ პირიქით რაღაცა დიდი ნათელი წერტილიც არა, დიდი ნათელი სივრცე, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ სკოლის მიღმა არ იყო ეს სინათლე ბევრგან, ან შეიძლება ფიზიკურადაც არ იყო არსად. ამიტომ რა ვიცი, ჩემთვის ეს იყო ძალიან კარგი გამოცდილება და ძალიან კარგი საქმიანობა, იმდენად კარგი, რომ თუ მაგალითად პირველ დღეებში თუ თვეებში ეს იყო, ასე ვთქვათ, ის რაც შეიძლება ცოტა სტრესის და რა თქმა უნდა პასუხისმგებლობას გრძნობა ადამიანს ეს შედიხარ პირველად პროფესიაში და მით უმეტეს მასწავლებლობას ირგებ, ვერ ვიტყვი რომ მასწავლებელი გავხდი, მოვირგე ესე ვთქვათ მასწავლებლობა. ჩემთვის ეს იმდენად პოზიტიური გამოცდილება იყო, იმდენად ადვილი იყო, არის და ყოველთვის იქნება ბავშვებთან საერთო ენის გამონახვა. იმდენად ადვილი არის თუ მოინდომებ და თუ რაღაც კლიშეებში არ ჩაიკეტები, ან ჩარჩოებში თვითონ არ შეიქმნი, ბავშვები დააინტერესოს შენი საგნით, იქნება ეს ისტორია, ფიზიკა თუ ნებისმიერი საგანი, არაფერი დიდი სირთულე არ იყო ეს ჩემთვის. რა თქმა უნდა, არ გულისხმობ იმას, რომ ყველაფერი წესრიგში იყო, ან მე მქონდა შესაბამისი გამოცდილება, ან შესაბამისი ცოდნა, ან ძალისხმევა არ იყო საჭირო, ოღონდ არა ხისტი და არა, ესე ვთქვათ, ავტორიტარული იმისთვის, რომ თუნდაც მაგალითად ბავშვებს გაყინულ ოთახში მოესმინათ, გაკვეთილი მონდომებოდათ აქტიურობა, მიუღწეველი იმ ეპოქაშიც არაფერი არ იყო და მით უმეტეს, როგორ შეიძლება დღეს ვისაუბროთ, რომ ეს ყველაფერი რთულად მისაღწევი ან მიუღწეველი არის დღეს. დაათო, ჩვენი პოდკასტის სხვა შორის ერთ-ერთი შეკითხვა, რომელიც ასე ლაიტმოტივით წამოყვა ჩვენს საუბრებს, არის ადვილია თუ ძნელი მასწავლებლობა? სკოლის, ნახეთ, სკოლაში მოღვაწეობა, სკოლის აწყობა, სკოლაში სკოლაში ყოფნა, სკოლის გამართვა, მოდი ესე ვთქვათ, სკოლის ძირითადი დანიშნულების ხორჩესხმა. ადვილი რა თქმა უნდა არის. ბავშვის გახარება სწავლით. ადვილი არ არის, მაგრამ სასიამოვნოც შესაძლებელია.
ანუ ადვილი არ არის და შეუძლებელიც კი არის, როცა შენ ეს განწყობები არ გაქვს. როდესაც ანუ განწყობებში მიდიოდი. განწყობები მარტო არა, განწყობებიც რა თქმა უნდა და ამავე დროს არც გარკვეული ქცევებიც მაგალითად, ხო? როდესაც შენ იღებ მოსწავლეს, როგორც შენთვის ყველაზე ძვირფას ადამიანს სკოლაში და არა მარტო სკოლაში, როდესაც შენ გარკვეულწილად მისი მსახურება, ეს არ არის ლიტონის სიტყვები, ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ შეიძლება ვიღაცისთვის ეს ისმინებოდეს, შენთვის ეს ლიტონის სიტყვა რო ყოფილიყო, ამდენი წლის განმავლობაში სკოლას ვერ შემორჩებოდი და დღესაც არ მექნებოდა ეს ხალისი და ენთუზიაზმი, ხო, რომ სკოლაში ფიქრობდე კიდე, არ ვიცი, რამდენხანს, მაგრამ საქმიანობის გაგრძელებას. თუ შენთვის ეს საქმიანობა არის აი ზუსტად ამ ორიენტირით, ცდილობ ყოველწლიურად 20 წლის სტაჟი გაქვთ 15-ის, 1-ის თუ 30-ის, აუწყო ფეხი მოთხოვნებს, რაც უბრალოდ ახალი მოთხოვნები კი არ არის, მნიშვნელოვანი მოთხოვნებია განვითარებისთვის, ხო, გინდა მასწავლებლის ამპლუაში ვისაუბროთ ახლა და გინდა თქვათ რაღაცა სკოლის მოწყობის თვალსაზრისით, ბუნებრივია რთულია, მაგრამ იმდენად სახალისო და იმდენად საინტერესოა და შედეგს იმდენად კარგს ხედავ, რომ აქ სირთულე არ ვიცი რა როლს ასრულებს უკვე საქმიანობაში. რთული არის, რა თქმა უნდა. მასწავლებლის პროფესია, მოდი შევთანხმდეთ, რომ ყველა ეპოქაში იყო რთული, თუნდაც იმიტომ, რომ იყო ძალიან საპასუხისმგებლო და გიწევს უამრავი ადამიანის მომსახურება და არა მარტო შენი მოსწავლის მომსახურება. მისი მშობლისაც კი მე ვიტყოდი დაახლოებით 10 წლის წინ ჩამერთო თითქოს ეს ძალიან ესეთი ძლიერი ფიქრი, რომ და დამოკიდებულება ერთგვარი რომელიც არ განელებულა, რომ მასშტაბური ცხოვრება გართულდა. განსაკუთრებით იმ ტენდენციების ფონზე, რომლებიც ფსიქოლოგიიდან, განათლების ფსიქოლოგიიდან, სოციალური ფსიქოლოგიიდან, კოგნიტური ფსიქოლოგიიდან შემოვიდა და საერთოდაც ხო, ადამიანის უფლებებისადმი მიდგომებიდან შემოვიდა, ზოგადად ჰუმანისტურმა პედაგოგიკამ მოიტანა, ინდივიდუალიზებამ, პერსონალიზაციამ სწავლის თითოეული ბავშვის ცხოვრების სხვაგვარად განხილვამ და მიდგომამ მოიტანა სკოლაში. გაართულა მასშტაბური ცხოვრება და თელ სოფლიოში გადინება ამ პროფესიიდან. არადა მე ვიტყოდი, რომ აი სამჯერ გავიმეორებ კიდეც, ხო, ესე იგი სამი უკვე სერიოზული რამეა, სამჯერ გამეორება რა იმასი, რომ განწყობიდან, ხო, და ეს არ არის ლიტონი თემა, სრულად გიერთდები ამაში. განწყობებიდან მოდის ეს ყველაფერი პირველ რიგში. თუ შეხვედრი ხართ მასწავლებლებს, რომელსაც არ აქვთ ეს განწყობები. ყოველთვის შეხვდები ყველა პროფესიაში. მოდი მარტო მასწავლებელთა რაღაცა კატეგორიაზე რო არ ვისაუბრო, ყველა პროფესიაში განწყობა, ენთუზიაზმი, мотивация არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, შეიძლება მატერიალურზე უფრო მნიშვნელოვანიც კი, იმიტომ რომ მარტო მატერიალური რო იყოს, ბევრი პროფესიაში არ დარჩებოდა. რაც ამიტომ შეხვედრი ვარ, რა თქმა უნდა, და გარკვეულწილად მიფიქრია, რომ ისინი პირველ რიგში საკუთარ თავს აზიანებენ, იმიტომ რომ რუტინად ქცეული მასწავლებლობა მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ უბრალოდ შენი მოვალეობა მოიხადო და იმის მიღმა, რაც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ, რამაც გაართულა მასწავლებლის პროფესია, ქცევა უკვე მოვალეობის მოხდა უფრო არის. მე მიმაჩნია, რომ რა თქმა უნდა ეს აზარალებს ბავშვსაც, აზარალებს სკოლასაც, სისტემასაც, მაგრამ პირველ რიგში ეს განწყობა მაქვს, რომ ეს ადამიანი საკუთარ თავს აზარალებს, საკუთარ თავს ვნებს, შეიძლება სხვა გზა არ აქვს და იმიტომ შეიძლება უფრო განსხვავებული ქცევა ქმედება მას აღარ შეუძლია და ამიტომ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მე გარკვეულწილად პირდაპირ გულახდილობთ, რომ გითხრათ თანაგზნობა მეუფლება ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ისეთი პროფესია, როგორც არის მასწავლებლობა, იქცეს რუტინად და ფორმალურ საქმიანობად. გართულებას რაც შეეხება, გართულდება კიდევ უფრო მეტად. იმიტომ რომ რაც ცხოვრება ვითარდება და მე მაინც იმ აზრისა ვარ, რომ გარკვეული პროცესები გლობალურ დონეზეც რო ავიღოთ, შეიძლება ყოველთვის კარგად არ მიდის, ეკოლოგია იქნება ესა, ფინანსური კრიზისი, ნებისმიერი თქვათ. ცხოვრება მაინც ვითარდება, წინ მიდის და ბუნებრივია, აქ კარგიც არის, თუ სკოლის როლი რთულდება, ანუ სკოლა გართულებით ნიშნავს, რომ ის ინარჩუნებს თავის არა მარტო საგანმანათლებლო, სოციალურ და ბევრ სხვა ფუნქციას. ასე რომ გართულდა და ძალიანაც კარგი. უბრალოდ ამას სჭირდება უფრო მეტი მზაობა, უფრო მეტი გამძლეობა,
კარგი გაგებით გამძლეობა ის არა რომ გაუძლო როგორმე კიდევ ერთი გაკვეთილი საკუთარ თავთან ჭიდილის ჯახირის რეჟიმში კი არა საკუთარ თავთან საკუთარ შესაძლებლობასთან ჭიდილის და მუდმივი ჭიდილის გამძლეობა თუ სწორად ვიხმარ ახლა ეს ტერმინი მაგრამ მე მაინც ბოლოს დავაკონკრეტე და ამით ეს ნიშნავს რომ სკოლა არ კარგავს თავის ფუნქციას, იმიტომ რომ სკოლის როლი და მასწავლებლის როლი რომ არ რთულდებოდეს, უფრო რთულ სოციალურ სისტემებში, უფრო რთულ საზოგადოებრივ სტრუქტურებში, უფრო პროგრესირებად ტექნოლოგიების პირობებში და ასე შემდეგ, ნიშნავს რომ მაშინ რა შედეგი გვაქვს, მარტივდება, ანუ სულ უფრო უმნიშვნელო ხდება. უბრალოდ ამას სჭირდება მართლა ტოტალური მხარდაჭერა იმისთვის რომ სკოლამ ფეხი აუწყოს აი ამ გართულებას. ვინაიდან სისტემურ დონეზე იცნობთ განათლებას. და საქართველოში, ხო, ესე იგი, ესე ხანდახან ვამბობთ ხოლმე დრონის თუ ვერტფრენის სიმაღლიდანაც უყურებთ პროცესებს. ხედავთ უფრო დიდ რუკას. თუ რა პროცესებშია საქართველოს განათლების სისტემა. გამოწვევები ხომ არ საუბრობთ ახლა ჩვენ სისტემურ გამოწვევაზეც. როგორ შევეჭიდოთ, რადგან ჭიდილი შემოვიდა და მე სრულად ვიზიარებ ამ სიტყვას, თუმცა ჭიდილი კარგია მაშინ როცა აყვავებისკენ მიყავხარ. ხო, იმიტომ რომ ჭიდილმა შეიძლება ტანჯვამდე მიგიყვანოს ერთგვარი ისე, ხო, გზა გასაყარია ჭიდილის მდგომარეობა. როცა ჩვენ და განათლების სისტემა ყველგან არის ჭიდილის მდგომარეობაში, ვიცით სხვა ქვეყნებიც არსად არ არის ესე ფუფუნებაში განათლების სისტემა, შეიძლება შევადაროთ კიდეც თქვათ, თუნდაც და რესურსების თვალსაზრისით განათლება როგორი იბრძვის თითოეული რესურსისთვის. საქართველოში იქ სადაც ამხელა განფენილობა გვაქვს არა სკოლების, ამდენი სკოლაა, მით უმეტეს მცირე კონტინგენტიანი, ძრელად მისასვლელ ადგილებში უამრავი სკოლაა. როგორ ჭიდაობთ? ხო, პირველ რიგში მაინც უნდა თქვა რომ მე ასეთი მაღალი ხედვით ვერ უყურებ განათლების სისტემას, ბევრად უფრო მოგრძალებული ვარ ჩემს წარმოდგენებზეც და შესაძლებლობებზეც. თუმცა ალბათ რაღაცნაირად შემიძლია რომ არა მარტო ერთი სკოლის მაგალითზე ან რაღაცა სკოლათა კატეგორიის მაგალითზე, არამედ ცოტა უფრო ფართედაც ვისაუბრო. აი წინა კითხვა ეხებოდა მასწავლებელთა გარკვეულ კატეგორიას, ხო, რომელზეც ვთქვით რომ მაინდა-მაინც თქვათ პოზიტიური როლი შეიძლება არ იყოს მათი, ვისაც აღარ გავიმეორებ რის გამოც, ამას ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი არის რომ მე შევხედრი ვარ არა იმდნად და არა მხოლოდ ესეთ მასწავლებლებს და უფრო მეტად შევხედრი ვარ მასწავლებლებს, რომლებიც ძალიან ბევრს მუშაობენ ბავშვებთანაც და ძალიან ბევრს მუშაობენ საკუთარ თავთან. ეს რომ ჩემი კოლეგები, პედაგოგები რომ არ იყვნენ ეს კატეგორია, ბუნებრივია ის ენთუზიაზმი, რაც ვიმეორებ და ვაღიარებ დღემდე მომყვება სკოლასთან დაკავშირებით, ასეთი ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ აი ეს არის ყველაზე ძლიერი კაპიტალი და აქ არ იგულისხმება მარტო ახალგაზრდები, რომლებსაც კიდე თავიანთი როლი აქვთ ამ პროცესში, ახალი ცოდნის გენერირება, გარკვეული გამოცდილება ტვირთად რომ არ არის, ეს ხო გასაგებია, ყველაფერი გამოცდილება კარგია, მაგრამ ხანდახან ის ტვირთადაც იქცევა, თქვა. ეს ყველაფერი არის ყველაზე სერიოზული, ანუ ასაკოვან გამოცდილ პედაგოგებსაც გულისხმობ და რაღაცნაირად მათ რიგებში უკვე ჩემთვის საცასიამოვნოა საკუთარი თავი შემყავს, არადა იყო პერიოდი, როცა ამის გადალახვა მიჭირდა, იმიტომ რომ განებივრებული ვიყავი როგორც ახალგაზრდა პედაგოგი და უცებ აღმოჩნდი სხვა ასაკობრივ ჯგუფში. თქვა, ხო, თუმცა ეს პატივი უფრო არის ვინემ სინანული. ახალგაზრდობაზე ყველას წდება გული, როცა ის მიდის, თქვა, ხო? ასე რომ ეს არის ყველაზე ძლიერი კაპიტალი. რაც შეეხება უფრო სხვა დონიდან ამის შეხედვას, თქვენ აღნიშნეთ, რომ განათლების სისტემა მუდმივად ცვალებადია გლობალურ დონეზეც, ხო? ბუნებრივია, ეს იქაც ბადებს ბევრ გამოწვევას და დარწმუნებული ვარ, რომ ცივილიზებული სამყარო იმით განსხვავდება იმათგან, ვინც ჯერ კიდევ ფეხს რომ იქ ეს გამოწვევები უფრო, როგორ გითხრათ, მზაობას აძლიერებს მათი გადალახვისა და ასე რომ შვიდად არსად არ შეიძლება იყოს საქმე. ხლა რაც შეეხება საქართველოს მასშტაბს, ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ მემკვიდრეობა, რომელიც
დამოუკიდებელ საქართველოში, ხა მე აქ არ დავყოფ წლებს, ამ წლიდან იმ წლამდე, დამოუკიდებელ საქართველოში განათლების სისტემას, ერგო ეს იყო უმძიმესი მემკვიდრეობა, ეს იყო საბჭოთა მემკვიდრეობა. არა იმით, რომ მათემატიკას მაშინ ნაკლებად სწავლობდნენ, შეიძლება უფრო მეტადაც კი იცოდნენ გარკვეული ფაქტობრივი ცოდნები და ან ისტორიას, ან ბიოლოგიას, არამედ სისტემურად სულ სხვა სკოლა იყო, სულ სხვა მიდგომებზე მათემატიკაში და იმაში, თქვა ბუნებისმეტყველებაში მეტიც, ახლა ოლიმპიადების სისტემა და ის იყო, რომ გამოცხადებული შეჯიბრი მიდიოდა დასავლურ განათლებასთან, რომ საბჭოთა მოსწავლეს უკეთეს შედეგები უნდა დაედო. ეს არ არის იყო რაღაც სხვა, ხო? სხვა ის არ იყო ქართული სკოლა. ის არ იყო თანამედროვე სკოლა. მარტო ქართულ სკოლაზე არ არის საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ ქართულენოვანი სკოლები იყო. ის არ იყო თანამედროვე სკოლა. ის არამზადებდა თუნდაც საბჭოთა პერიოდში იმ ასე ვთქვათ ტენდენციით, იმ მიდგომით მოსწავლეს, რომელიც იმ ეპოქის მოთხოვნა იყო. ანუ ახლა გასაგებია, რომ თანამედროვე მოთხოვნები კიდევ სხვა არის, ვთქვათ, ხო? აი ძალიან მარტივი მაგალითი შემიძლია გითხრათ, რომ ვთქვათ, ანალიზის უნარი, შეფასების უნარი, სინთეზირების უნარი. ანუ მე ხარ რაღაც ბლუმის ტაქსონომია ჩამოთვალე, მაგრამ შემთხვევით არა. გავყვეთ თუ გინდა. ის რაც მსოფლიოსთვის ერთგვარი სწორება იყო, ხო არ ვამბობ, რომ მთელი მსოფლიო ამ ტაქსონომიაზე ეწყო, მაგრამ ერთგვარი სწორებაც იყო და ამავე დროს აკუმულირდა კიდეც ტენდენციები ამ ტაქსონომიაში, ხო, რომ სკოლის მიზანი რა არის? სკოლის მიზანი არის მოსწავლეს არა მარტო ფაქტობრივი ცოდნები დაუგროს, არამედ განავითაროს ნაბიჯ დაეწყო მთელი მსოფლიო ამ ტაქსონომიას და დღესაც ამის სახელმძღვანელობა პერიოდში ეს რომ არ გამოიყენებოდა სულად გასაგებია და ვერც გამოიყენებოდა იმ დროს. რატომ ვერ გამოიყენებოდა? როგორ შეიძლება ტოტალიტარულ საზოგადოებაში, არა ბოდიში, სახელმწიფოში ანალიზის უნარს უვითარებდეს განათლების სისტემა ბავშვს. აი ეს ხო ნიშნავს, რომ ამზადებს ცით ამაზე რაღაცას დღესაც კი, აი მართალი გითხრათ, უცნაურად მეჩვენება, მაგრამ დღესაც კი ადამიანები ესე უყურებენ, რომ ჩვენ რაღაცას ვაზვიადებთ, როცა ასე ვლაპარაკობთ. არანაირად არ ვაზვიადებ. ძალიან მარტივი კითხვა მაქვს ამ ადამიანებთან. არა მარტო საბჭოთა ტოტალიტარიზმი, აი ნაციზმი აიღეთ თუ გინდა ტოტალიტარიზმის სახით, გინდა მუსოლინის რეჟიმი, ხა მე არ მინდა ძალიან ისტორიას გავყვე და ბოლოს ისტორიას გავყვეთ, იმიტომ საინტერესოა ისტორიული არც ერთი ეს ტოტალიტარული რეჟიმი და ვიცით ვესმის რა არის ტოტალიტარიზმის არსი, ხო? სრული მორჩილება და რიგით ჯარისკაცება თუ ჭანჭიკება საზოგადოების ქცევა, ანუ ყველაფერი სახელმწიფოზე, როგორც ეს სახელმწიფო არის ერთი კაცი, ერთი იდეოლოგია, თქო. როგორც შეიძლება ეს რეჟიმები ხელს უწყობდეს მოქალაქის აღზრდას, რომელსაც ექნება ანალიტიკურს თავიდანებოთ, მაგალითად, თავისუფლად შეუძლია შეაფასოს პროცესები. ანუ შეფასების უნარსაც ვლაპარაკობთ, ხო? გამორიცხულია ხელის შეწყობა, ახლა მე არ ვლაპარაკობ, რომ საბჭოთა სკოლა არამთავრებდნენ ამ მზაობის ადამიანს. მე ვლაპარაკობ სისტემაზე და არა იმაზე, რომ იმ დროს გინდა საქართველოში, გინდა სხვა რესპუბლიკებში აღიზარდა საოცრად ნიჭიერი ინტელექტუალური კადრი და სისტემურ მიდგომებზე საუბრობ და არა პერსონიფიცირებას. აი, როდესაც მაგალითად ამაზე კამათი არის, სწორედ ეგ არის, რომ პერსონიფიცირებას ახდენენ, რომ აი როგორ ნაკლები მათემატიკოსები ყავდა, ნაკლები ფიზიკოსები, ნაკლები ისტორიკოსები არ ყავდა, ძალიანად ძლიერი სკოლები იყო, როგორც ჩანს, ახლა მთლად ასე ძლიერად შეიძლება ყველა მიმართულებით ვერ ვერკვეოდე, მაგრამ ჩვენ აქ არ ვლაპარაკობთ კონკრეტულ ადამიანებზე და მათ კონკრეტულ მიღწევებზე. სისტემურად საბჭოთა სკოლის მიზანი იყო კომუნისტური იდეოლოგიის ერთგული და მისი მორჩილი, იმიტომ რომ ერთგულებასა და მორჩილებას შორის ტოტალიტარულ რეჟიმში შეიძლება ტოლობის ნიშანი იყოს, მორჩილი თაობის აღზრდა. წლების, 10 წლეულების განმავლობაში ემსახურებოდა ამას საბჭოთა სისტემა. ბუნებრივია, ეს მემკვიდრეობა იმდენად მძიმეა, რომ შეიძლება ბევრად რთული იყოს მისი ამის ტყვეობიდან თუ გავლენიდან, როგორც არ უნდა უპირისპირდებოდა, გავლენა მაინც აქვს, ხო, საზოგადოებაში. ამის გავლენიდან გამოსვლა შეიძლება ბევრად უფრო რთული ყოფილიყო და დარჩა კიდეც. ვინმე თუნდაც, ახლა ძალიან ისეთ უტოპიურ ამას ვამბობ, მაგრამ ახალი სისტემის ნულიდან დაწყება, თქვათ, ხო? ამიტომ ეს არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს
და ამავე დროს აი იგივე ბლუმის ტაქსონომია, ხო? 1956 წელს გახდა ის გამოცემული თუ ზუსტად ვთქვას. საბჭოთა სკოლამ როდის გაიგო მისი არსებობის შესახებ. აბა გადავშალოთ საბჭოთა პერიოდში გამოსული პედაგოგის სახელმძღვანელოები, სადმე თუ წააწყდებით, არ შეიძლება წააწყდეთ, მაგრამ რითაც პედაგოგიკა ისწავლებოდა ამ ტახს. მე არ ვიცი, მართალი გითხრათ, მე არ შემხედრე. არ შემხედრე. უბრალოდ არ ვერ შეხვდებოდეთ, იმიტომ რომ ეს კი არა ვიგოცკი და ის არ შეხვდია. ვერ შეხვდებოდა. იმ რაოდენობით, რომელთაც აი ალაგ-ალაგ რაც არის წინა სპეციალურად. ჩვენ ვიგოცკი გვასწავლა დასავლეთმა. კი, იმიტომ რომ იქ იყო ის მიდგომებია, რომელიც საბჭოთა სკოლას არ შეესაბამებოდა. კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ძვირფასი მსმენელების გასაგონად, აქ არ არის ლაპარაკი სწავლის ცოდნის დონეებზე, ამაზე ჩვენ შევთანხმდით, რომ რა თქმა უნდა, შეიძლება უფრო მეტი ფიზიკა და ისტორიის ფაქტების ცოდნოდა და ვიღაცები ძალიან მაგარი მეცნიერების გამოსულიყვნენ, აქ ლაპარაკი არის იმ უნარებზე, რაც აი კარგი სკოლა ხო თქვით, კარგმა სკოლამ უნდა განავითაროს ჩვენ. და დანარჩენი საკითხებიც ბუნებრივია გავლენას ახდენს, ხო? გავლენას ახდენს. აღარ მინდა ეხლა რაზე დაკონკრეტე, ყველამ კარგად იცით 90-იანი წლები. ფაქტურად სკოლაში იყო პერიოდი, როცა ახალი კადრი აღარ მიდიოდა, განაისრო ადგილს ვერ პოულობდა. მე მაგალითად მახსოვს უნივერსიტეტში მასწავლებლის მომზადების პროგრამები ფაქტურად იმ ხრივ იყო ძალიან ჩავარდნილსა არ ვიტყვი მოწყვლადი, რომ სურველი არ იყო სკოლაში შესვლისა. მე ძალიან მახარებს ის რომ დღეს კონკურსი ძალიან დიდი ხნის იმდენად დიდხანს გაგრძელდა, რომ ეს საკმარისი შეიძლება ყოფილიყო, ეხლა არ მინდა რაღაცა დრამატიზირება, ხო? ეს საკმარისი შეიძლება ყოფილიყო ჩავარდნისა. კოლაფსი მომხდარიყო საერთოდ. სრულიად გეთანხმებით. ვიყავით, ჩვენ ხო ვიცით რომ ვიყავით ამის ხო? ვუყურებდით ამ ეს ჩვენს თვალწინ ეს მოლოდინი იყო და რეალისტური ვინ მივა სკოლაში, ვინ შევა სკოლაში, რატო შევა სკოლაში. ნუ მადლობა ღმერთს აღმოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც ამ კითხვის მიღმა ამ კითხებზე ისეთ პასუხებს ემდნენ, რომ თვლადი არ არის და გაზომვადი არ არის. ანუ პირდაპირ იწონება იმდენად მნიშვნელოვანი იყო მათი ვთქვათ პოზიცია და განწყობები და რა თქმა უნდა სკოლა არ დახურულა საქართველოში არც ერთ აი ამ რთულ ვითარებაშიც კი როცა რეალურად შეიძლება უნდა დახურულიყო კიდეც ხო ეხლა რაც შეეხება სხვა საკითხებს ბუნებრივია დაკავშირებული არის ყველა პროფესიაც ალბათ ხა ძალიან ბანალურ რაღაცას ვიტყვი იგივე თქვათ მატერიალურ მდგომარეობაზეც რაც წლების განმავლობაში ამაზეც ვისაუბროთ უბრალოდ რესურსები კარგ სკოლას სჭირდება კარგი რესურსები სანამ ამაზე გადავალთ მე მაინც პედაგოგიური კოჰორტის თვის მათ სასარგებლოდ უნდა ვთქვა რომ ეს ხო აუცილებელია მაგრამ ამის გარეშეც თურმე შესაძლებელი არის სკოლის შენარჩუნება, შეიძლება განვითარება ვერა, მაგრამ შენარჩუნება და 90-იანმა წლებმა ეს რეალურად დაგვანახა და კი გამოგვაცდევია ჩვენ ასეთი. ეს არ არის ბედნიერი მაგალითი, მაგრამ ნუ ფაქტია რომ სკოლა არ დახურულა, არ ჩავარდნილას, თუმცა სამწუხაროდ არც განვითარებულ ვერც განვითარდებოდა და შესაბამისად განათლების სისტემა კი ყველამ კარგად ვიცით განვითარება თუ აქ არ არის აქ წინსვლაზე ლაპარაკი ზედმეტია თუ არ ჩავარდა იმას თანამოსაუბრეებს ვეკითხები ხოლმე აქ თუ გახსოვთ ესეთი კაი სამიანი რო არსებობდა კი მე იმდენი მყავდა კარგი სამიანი კი კაი სამიანი რო ერქვა და ეს იყო უცნაური სხვაჩურის უცნაური ნიშანი მე ვიტყოდი და იმიტომ რომ ორი მხარე ქონდა ერთი მხარე ქონდა ქვემოთ ხო იმიტომ რომ ქვემოთ იყო უკვე ორიანი და იქ კლასში დატოვებას ნიშნავდა და ეს ტრაგიკული ის იყო, არა, მოვლენა, მაგრამ ამას გვახსოვს ახლა ჩვენ რომ არავინ აკეთებდა, სკოლა არ იზავდა, ამას უკიდურეს შემთხვევაში ხდებოდა ასეთი რამე და მაინც ეს სამიანი იწერებოდა, ასე ვთქვათ. და ზემოთ კი იყო ესეთი საინტერესო მდგომარეობა, რომ რაღაც ფრიადოსნობასაც არავინ დაგიდებდა მოლოდინად, რა, რომ ახლა შენ ხო და ამიტომაც რაღაცა სამიანი და ჯანმრთელობა ესეთი რაღაც ვარიაციები იყო, რა. ხო და სკოლას შეიძლება და ეს არის რაღაც შუალედური მდგომარეობა, როცა არც ჩავარდნილი ხარ, ახლა ამ საუბარზე რაღაც ეს კაი სამიანი გამახსენდა ამიტომ, სწორედ. და არც მოლოდინი გაქვს, რომ შენგან რაღაცა ხო გაიფურჩქნება და რაღაცა სერიოზული გამოცხება.
და თლიანად ხო არ შეგვიძლია სკოლაზე და ცოტა სისტემაზე ვთქვათ, რომ რაღაცა გაიჭედასავით აი ამ მდგომარეობაში და თითქოს და აი ახლა ისევ რესურსებს მივადგეთ. რა ბიზგი და რესურსია ახლა საჭირო? იმისათვის რომ გამოვიდეთ აი ამ mediocre ინგლისური ის არის ესეთი ხო სიტყვა არსებობს რომ აი ქართულად როგორ თქვა ჰადაჰა ნუ აი წავა რა არაუშავს რო ხარ ხო მე არ ვიცი ახლანდელ მდგომარეობას ალბათ უფრო ექსპერტული ცოდნა ჭირდება რომ შევაფასოთ ქულებს ისე კარგი სამიანის ეტაპი მეც კარგად მახსოვს რომ დაგემალოთ და გამომდგომია. რიგსაგნებში ყველაში არა. ის კარგი, იმიტომ ერქვა, რომ კარგი იყო რაღაც თვალსაზრისით. იცით როგორი მომენტი არის? ანუ ეხლა ჩვენთან ჯერთ მე არ მაღიზიანებს, როდესაც პირიქით რაღაც რისკები არის ამაში, მაგრამ პირიქით მივესალმები, როცა აი რეფორმების პროცესი არ სრულდება, როგორც გვეუბნებიან და მიმდინარეობს და ცვლილებების ძიებაში არის სკოლა. მე არ ვიცი, სისტემაზე არ ვილაპარაკებ, სკოლაზე ვისაუბრებ, თქვა ხო, ინსტიტუციურად ცალკე თუ მინდათ სისტემაზე. სკოლაზე ვილაპარაკოთ, კი. ეხლა ასეთ პროცესში არასოდეს არ არის ასე ვთქვათ, გამოსარიცხი ის, რომ ხშირად ხდება დაბრუნებები ერთსა და იმავე საკითხზე, ხშირად ხდება რაღაცა პროცესის ბოლომდე ვერ მიყვანა. ამას შეიძლება ისიც განაპირობებდეს, რომ პროცესის ბოლომდე და სწრაფად მიყვანა ძალიან დიდ ფინანსებთანაც არის დაკავშირებული. უამრავი მაგალითი შეგვიძლია ჩვენ და თქვათ, როდესაც თქვათ, ისევ შეიძლება ვერ განვითარდა რაღაც პროცესი, რაც შეიძლება ყოფილიყო საჭირო და მნიშვნელოვანი. შეიძლება ამას ისიც განაპირობებს, რომ ამ პროცესს ჭირდება ბევრი კვალიფიციური კადრი ყველა დონეზე. არ ვიცი, მე მაინც ეს საკითხები, როგორ გითხრათ, მიმაჩნია დაძლევად საკითხებად, ამიტომ მე დაძლევად საკითხებად არ განვეწყობი ამის მიმართ. კი მქონდა პესიმიზმის პატარა. არა, იცით რა არის, ხანდახან არის ხოლმე ეგეთი მომენტები, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ცოცხალი პროცესი არის, უბრალოდ რაც უფრო მიზანმიმართული, მიზანსწრაფული და ესე ვთქვათ, ბოლომდე გააზრებული იქნება პროცესები, რა თქმა უნდა, ყველა მივესალმებით ამას ეს უკეთესი იქნება. მე არ მიმაჩნია, რომ ეს პროცესები უნდა იწვევდეს რაღაცნაირად პესიმიზმს. პირიქით ყოველი ახალი სიახლეს მე ზოგადად ბუნებით ვარ ეგეთი ადამიანი, ხანდახან ასეთად გიცნობთ და აღფრთოვანებით უფრო ვეკიდები ხოლმე და დიდად არ მიკლავს мотиваციას თუ ეს აღფრთოვანება ბოლომდე, იმიტომ რომ სხვა საკითხი იქნება, რომელიც ასევე ძალიან מחარებს ეს ამბავი და იმედია, რომ ბევრ ადამიანს გადავდებთ ამ პოდკასტით, თუნდაც ამ პოდკასტიდან ამ აღტაცებას და დადებით მოლოდინს. და ნახეთ, აი ისევ თუ გავყვებით ახლა რაღაცა გრძელდებასავით ჩემი რეფლექსია, ხო, ამის შემდეგ იყო კარგი. ხო, ოთხიანი იყო კარგი ჩვენ დროს. ასევე ერქვა და მე იყო ფრიადი და საუკეთესო და ასე შემდეგ, ხო? და მოდი საუკეთესო სკოლა არა, მე კარგ სკოლაში ვიმოგზაუროთ ახლა. ხო, აი თქვენ ეს ქულები და მოსწრების შეფასება და ის მნიშვნელოვანი არის თქვენთან საუბარში იმდენად რამდენადაც მართლაც გიწევთ სკოლის ქულებით შეფასება. თქვენთან შემოდის უამრავი განაცხადი, არა? თქვენს თვალსა და კი ბატონო, ავტორიზაციასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ესეც არის, რომ თქვენ სკოლის ეფექტურობას, მის ხარისხს, მის მოსწრებას კიდევ დამატებით შეიარაღებული თვალით, ხო, უყურებთ და აკვირდებით და ერთგვარად შეფასებას აძლევთ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, თქვა საქმიანობის გასაგრძელებლად. მოდი უფრო ესე ამავდროულად ხართ სკოლის ხელმძღვანელი. ხომასეა, სკოლის ლიდერი. ამავდროულად მუშაობთ მომავალ მასწავლებლებთან, სკოლის ლიდერებთან, ადამიანებთან, რომლებმაც თავად ხო, თავის თავზე უნდა აიღონ ეს პასუხისმგებლობა და სწორედაც რომ კარგი სკოლები შექმნან და შემდეგ საუკეთესო სკოლები. მოდი ეს კოუჩინგის ტექნიკა გამოვიყენოთ და გამოვიდეთ ახლა იმ გამოქვაბულიდან და გავიხედოთ უფრო ესეთ ნათელ მხარეს გავიხედოთ. სად, ესე იგი, როგორ შევქმნათ კარგი სკოლები, კარგი სკოლა, თქვათ ლიდერის პოზიციიდანაც შევხედოთ, რა რესურსებით შევავსოთ სკოლა
და მშობელსაც დავეხმაროთ, იმიტომ რომ ჩვენი პოდკასტის მსმენელები მშობლები არიან. როგორ სად ვიპოვოთ კარგი სკოლა? სად არის ეს კარგი სკოლა რეალურ სამყაროში? ურთულესი კითხვა დამისვით ახლა პაატა, იმიტომ რომ კარგი სკოლა ზოგადად პირობითია ჩემი აზრით. რა თქმა უნდა, პირობითია. რაღაცა ჩვენ ცოტა დავინახოთ. შეიძლება. თანაცვალებადია, ახლა რა ძალიან კარგი გონია 5 წლის მერე რა იქნება კაცმა არის ის შეფასების თვალსაზრისით. აი ერთი კითხვა რომ მქონდეს საკუთარ თავთან, რომ მინიმუმ ერთი რა უნდა იყოს ისეთი, რომ სკოლა თუ კარგი არ არის, პოტენციალი ქონდეს, რომ კარგი გახდეს. ხო ძალიან ბევრი რამის ჩამართვლა შეიძლება ახლა, მაგრამ მე ვიტყოდი სიტყვა ინკლუზია პროცესს ინკლუზიურს. რა თქმა უნდა იმ გაგებით, რაც დღეს გვაქვს, ფართე გაგები და თავიდან შემოვიდა, თუმცა ის უმნიშვნელოვანესია ფართე გაგებით. რაც ქართულად რო მოდი გავმიჯნოთ ეს ორი გაგები, ერთ-ერთი ორივე მე შეიძლება არ ვიყო მოსახლეობაში არის ესეთი ცოდნე ამ საკითხისა, მაგრამ აი ინკლუზია რას გულისხმობთ ახლა? ფართე ინკლუზია. ანუ ნამდვილი ინკლუზიაში, რომელშიც რა თქმა უნდა ინკლუზიის ყველა ფორმა იგულისხმება. თავარი სიტყვა არის ხო, მაგ ჩართულობა, მონაწილეობა. ანუ სკოლა, რომელიც არა მარტო უზრუნველყოფს, იმიტომ რომ რაღაცნაირად მას ესმის, რომ ეს მნიშვნელოვანი. ანუ სკოლაში ყველაფერი იგულისხმება აქ. არის აგებული ამ პრინციპზე. ანუ მონაწილეობით პრინციპზე, ეს უკვე ნიშნავს, რომ შეიძლება მას დღეს არ კონდეს, არ ვიცი, კარგი მერხები, ან საკმარისი მატერიალური რესურსები, მაგრამ აქვს საშუალება, რომ იყოს კარგი სკოლა. ოღონდ მარტო ეს საკმარისი არ არის, მაგრამ აქ ნახეთ, აი ესეთი პირობა დაუთქვი საკუთარ თავს, ხო, რომ ერთი რაღაცა რო შევარჩიოთ, ხო, მე ამას ვიტყოდი, იმიტომ რომ ამის გარეშე რაც არ უნდა კონდეს სკოლას, რა პროგრამებიც არ უნდა თარგმნოს მან და ეცადოს და ამკვიდროს, ამის გარეშე რა ინფრასტრუქტურაც მან არ უნდა განავითაროს და არ ვიცი კიდევ რაღაცები არ გაკეთოს. ინკლუზიურობის გარეშე თავარი იდეა სკოლისა, ჩემი აზრით, არც იკარგება, ვიტყოდი, კი იკარგება, ამიტომ საფუძველი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. არ შემიძლია რომ ისევ არ შევხედოთ კიდევ ცოტა ესეთი მაღალი იმიდან და თქვათ რომ საზოგადოება ხო, ესე იგი ბოლო კვლევებს თუ გავეცნობით, ისტორიულ რაკურსში თუ შევხედავთ დღეს კაცობრიობაში მიმდინარე პროცესებში, ინკლუზიური საზოგადოებები არის ის საზოგადოებები, რომლებიც ხო, აყვავებისკენ მიდიან და ამიტომ არის მეტიც ეს არის უმაღლესი ფასეულობა, რომელიც შეიძლება სკოლამ დაიწყოს და სკოლიდან გაუშვას ადამიანები დიდ საზოგადოებაში, ხო, თავის კარიერაში და საზოგადოებრივ ასპარეზზე, სადაც ინკლუზიურობა განაპირობებს ლამის მთავარი ფაქტორია განვითარების. ეს მონაწილეობითი ზრდისა და განვითარების მთავარი ფაქტორია. აგერ გამოიყო ნობელი აიღეს აგერ ბოლო ერთ-ერთი, ხო, რატომ ღარიბდება ზოგიერთი საზოგადოება და რატომ იფურჩქნება სხვა საზოგადოება, ხო, ინკლუზიურობა გამოკვეთეს როგორც მთავარი ფაქტორი. სკოლაში გაკვეთილზე სად და როგორ შეიძლება ამის კეთება? ხო, ერთს იმას ვიტყვი, რომ როცა საზოგადოება არ არის ინკლუზიური, რაზეც თქვენ საუბრობდით, სკოლის მდგომარეობის გართულებაზე ხო იყო საუბარი თქვენ მხრიდან. აი, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო რთულია ასეთი სკოლა შექმნა, იმიტომ რომ ის მართლა არაფორმალურ ჩართულობას, არამედ ბუნებრივ და მრავალფეროვან და მრავალწახნაგოვან ჩართულობას, მაგრამ რას ვიზამთ ახლა სკოლის ამოცანა ეგეც უნდა იყოს და ამით რთულდება ყველა ეპოქაში მასწავლებლის ფუნქციას და სკოლის დატვირთვაც, რომ ეს აქ თავისი წილი როლი მან უნდა შეასრულოს მაქსიმალურად როგორც შეძლებს და დარწმუნებული ვარ, რომ ნელ-ნელა ეს პროცესი წავა თუ სკოლები ამას ხელს შეუწყობენ, უბრალოდ მარტო სკოლა რო არ არის აქ საკმარისი, ამაზე ყოველთვის. თავი მე ვესაუბრები ადამიანს, რომელსაც ვარ დარწმუნებული, ხო, რომ აი ეს იდეურ ფილოსოფიური გააზრებები და მით უმეტეს როცა ეს მტკიცედ არის ეს ჩამოყალიბებული, რომ აგერ საუბრობთ და უზიარებთ ერთმანეთს, აქვს მოსინჯული თავის ველზე, თავის სექციებში. მე გამიჭირდება საკუთარ პრაქტიკაზე საუბარი, იმიტომ რომ რაღაცა არ მიყვარს მაგალითების მოყვანა, ვერ ვიტყვი რომ ბოლომდე ისეთი მაგალითები მაქვს, რომ აი რაღაცა გამოდგება ეს, მაგრამ გამოწვევები მაინტერესებს. მაგალითიც არის ის, რომ
გაკვეთილი სადაც ძალიან მარტივი მაგალითი ეს საფუძველი გაკვეთილი სადაც მოსწავლე არის მაქსიმალურად ჩართული და მაქსიმალურად ყველა მოსწავლე ჩართული. კითხვაზე ეს როგორ მოვახერხო, ეს როგორ დავგეგმო, ეგ არის მთავარი გამოკითხვები, ხო? და ამ კითხვებზე დადებითი პასუხი რომ მე ამას ვახერხებ და მე ეს მინდა გავაკეთო და მე ამაზე მუშაობ, ეს არის განვითარების ხო მთავარი სტიმულატორი და არ ვიცი შედეგით შეიძლება იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განვითარების. თუ ამით არ იწყება გაკვეთილი, იმიტომ რომ მე არ მინდა ისეთ შთაბეჭდილებად არ შევსვენოს რომ კითხვას გავეკეცი როგორც მასწავლებელი თქვა. თუ ამით არ იწყება გაკვეთილი და თუ ეს არ არის შენი სტილი, დანარჩენი რაზე უნდა ვისაუბროთ? რა სახის ინკლუზია? ეს არის ჩემთვის მთავარი მიდგომა, ხო? იმიტომ რომ მოსწავლე, რომელიც გაკვეთილის პროცესში ჩართული არ არის, ნიშნავს იმას, რომ ჩემი გაკვეთილი არ არის ისეთი, არა მოსწავლე არის ისეთი, არა ჩემი გაკვეთილი არ არის ისეთი, რომელიც ხელს უწყობს ამ ინკლუზიურობას, ამ ჩართულობას. თუ მოსწავლე გაკვეთილზე არ ერთვება, თუ მოსწავლე გაკვეთილზე არ აქტიურობს, თუ მოსწავლე თამამად თავის ყველაზე ორიგინალურ და ყველაზე განსხვავებულ ასრს, ყველასაგან განსხვავებულ ასრს თამამად არ ამბობს და ამის თქმის შემდეგ ღმერთმა დაიფაროს, მისი აზრის მარგინალიზება ხდება, ანუ არა, ეგ არ არის სწორი, თქვათ, ხო? არ ვიცი, ამის გარეშე როგორ შეიძლება უფრო ვრცელ დონეზე, უფრო ფართე დონეზე, თუნდაც სკოლის დონეზე იყოს ინკლუზია. აი, ყველაფერი აქ ძალიან დაკავშირებული ერთმანეთთან. არ მინდა სიტყვა დომინოს პრინციპი ვიხმარო, მაგრამ რაღაცნაირად კი ტარდება სკოლაში ესეთი გაკვეთილები, არიან მასწავლებლები მზად მათი ესე ვთქვათ ავტორიტარული სტილი დაუთმონ მოსწავლეებს არიან მზად თქვან რომ არა მარტო ბევრი მოსაზრება შეიძლება არსებობდეს, ჭეშმარიტებაც ბევრი შეიძლება არსებობდეს. ნიშნავს რომ მიდის პროცესი. ნუ ხა მარტო ამით არ ნიშნავს, მაგრამ არსობრივად ნიშნავს რომ მიდის პროცესი. დანარჩენი თუ ეს არ არის, დანარჩენი არ ვიცი ხა შეიძლება სკოლაში შეიქმნას ბევრი თავისუფალი სივრცე, ამასაც მნიშვნელობა აქვს. შეიძლება სკოლამ დაგეგმოს ბევრი არაფორმალურ განათლების აქტივობები, ამას რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მეცაც გეტყვით, შეიძლება მოსწავლეები ბევრ სხვა ამპლუასა და როლში მოვასინჯინოთ, ამასაც მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ნუ ეხლა მე რაღაც ძალიან გადაჭარბებით არ გამომივა ალბათ თუ ვიტყვი რომ თუ გაკვეთილი ამ პროცესს და გაკვეთილებს მთელი წყება, სასწავლო პროცესი ხელს არ უწყობს, ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ სრულფასოვან შედეგს ვერ მოწევს. ანუ მე როგორც ამ შემთხვევაში მე როგორც მასწავლებელმა იმარჯვა ჩემში და ვამბობ რომ რაც არ უნდა სხვა ფაქტორები მნიშვნელოვანი იყოს სკოლაში, სკოლა რისთვისაც არსებობს პირველ რიგში, ანუ მისი ფორმალური ნაწილი ესე სასწავლო პროცესი თუ ხელს არ უწყობს ამას, ხო, არ ვიცი, აი მაშინ რაზე უნდა ვილაპარაკოთ. კარგ სკოლაზე ალბათ არა, შეიძლება ვილაპარაკოთ სტანდარტულ სკოლაზე, შეიძლება ვილაპარაკოთ სკოლაზე, სადაც სასწავლო პროცესი არ არის ჩავარდნილი, შეიძლება ვთქვათ, რომ დღეს უკეთესი გაკვეთილი ჩაატარა ადამიანმა ვინმე გუშინ და ტაშიც დაუკრათ, შევაქოთ, აუცილებლად უნდა შევაქოთ, მაგრამ ეს პროცესი განსაზღვრავს ალბათ კარგი სკოლის ერთგვარ მოდელსაც. სხვა რაღაცებთან ერთად. ახლა ადვილი რომ არ არის ეს, აი თქვენ აღნიშნეთ რომ მასწავლებლის პროფესია გართულდა. როგორ არ გართულდა? აბა წარმოიდგინეთ, ასეთი გაკვეთილის არა მარტო დაგეგმა, არამედ ასეთი გაკვეთილის ჩატარება და დაუპირისპირეთ ეს გაკვეთილს, როდესაც მე რაც შეიძლება კარგად, სრულად და ემოციურად უყვები ბავშვებს დიდ გორის ბრძოლას, ისინი მისმენენ, შეიძლება ძალიანაც საინტერესო გამოცდილება, სირთულე რომელი უფროა, სტრუქტურა გაკვეთილისა, რომელი უფრო მრავალფეროვანია, მასწავლებლის მზაობა სად უფრო მნიშვნელოვანია, როდესაც პატარა კვლევა ძიებით მიმყავს გარკვეულ დასკვნებამდე, ოღონდ არაერთ დასკვნამდე მოსწავლე და ასე შემდეგ, ამ პროცესს არ აღწევ, იმიტომ რომ ჩვენმა მსმენელმა იცის აქ შემთხვევით არ ამგონია ადამიანები, თუმცა ეგეც კარგი ხდება თუ შემთხვევით მოგვისმენენ, იმიტომ რომ შეიძლება გაგვაკრიტიკონ და ძალიან კარგია კრიტიკაც. ანუ თუ შევადარებთ ამ ორ პროცესს, აბსოლუტურად განსხვავებულია მასწავლებლის როლი, მასწავლებლის ფუნქციაც და გაკვეთილის სირთულეც. ხო, პირველი ჩემთვის ძალიან ადვილია. აი ახლა შემიძლია 2 საათი ვისაუბრო ბავშვებთან. თუ არ მომისმენენ რაღაცნაირად ისიც ვიცოდე, თუ როგორ მოასმენინო ვთქვათ, ხო? არ ვიცი, ეს ხო მარტივი გზა, ცუდი გზა კი არ არის, მარტივი გზა. ის მეორე გზა, რომელიც
თითოეული თქვენგანის მონაწილეობას უზრუნველყოფს ურთულესი გზა. თუ ჩვენ ვირჩევთ მეორე გზას, სულ ყველა ფაქტორი რომ გამოვრიცხოთ დანარჩენი, გვენიშნავს რომ მასწავლებლის პროფესია გართულდა. ოღონდ გართულდა ნიშნავს რას? ითხოვს უფრო მაღალ კვალიფიკაციას. შეიძლება ახალი ისეთი, ხო, ახალი მახასიათებლები. ანუ წარმოიდგინეთ, ისე უნდა გაიზარდოს გაკვეთილზე დუღილის ტემპერატურა, რომ მსმენელის როლიდან მოსწავლე ქმედების როლში გადავიდეს. ამას ხო რაღაც ახალ აგრეგატულ მდგომარეობას ეძახიან ზოგიერთ ახერხებდა თქვენ რომელიმე მასწავლებელი ამას. ახერხებდა, იცით რა არის, ძველ დროს თუ მეკითხებით, ეს არ იყო ასეთი. თქვენი ბავშვობის პერიოდში. იცით რა არის, სტილი არ იყო უბრალოდ ეს. ეს არ იყო სტილი. ეს არ იყო სტილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არ იყო განათლების პოლიტიკა, ეს არ იყო, ესე ვთქვათ, მოთხოვნაზე კი არა მაქვს საუბარი. უბრალოდ ეს არ იყო ის მიდგომა, რომელიც დღეს ადვილია თქმა, რომ დღეს უფრო ახერხებენ, იმიტომ რომ დღეს ტელევიზია იქნება, თქვენი გადაცემები იქნება, პრესას თავი დავანებოდი. ძალიან მწუხვარ, რომ ნაკლებად ინტერესდებიან განათლების საკითხებით. ხო, პრესასთან და მედიასთან დაკავშირებით, მაინც ეს უნდა თქვა. ლიტერატურა იქნება, ესა ტრენინგები იქნება, ესა ზოგი ეფექტური, ზოგი ნაკლებ ეფექტური, ამას ითხოვს. ეს მიდგომაა და ბუნებრივია, რომ თანდათანობით ეს უფრო ინერგება, ოღონდ არ ვიცი რამდენად საკმარისი ტემპით, რამდენად საკმარისი ხარისხით, იმიტომ რომ ძალიან ძნელია რაღაცა დადებით მაგალითებზე იმსჯელო, თქვა, ხო? შეგრძნებების დონეზე. შეგრძნებების დონეზე სკოლა შეიცვალა ჩემი აზრით. შეიცვალა. ყოველ შემთხვევაში მე რასთან მაქვს კავშირი, სკოლა შეიცვალა, თუნდაც დამოკიდებულების დონეზე შეიცვალა, არ ვიცი გემახსოვრებათ მაგალითად ასეთ მიდგომებზე როცა საუბრობდნენ, იყვნენ ადამიანთა ძალიან სოლიდური ჯგუფები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ბარემ მასწავლებელი გაიყვანეთ კლასიდან. რას ნიშნავს ფასილიტატორი მასწავლებელი? მასწავლებელმა დაკარგა თავისი როლი. დღეს აღარ საუბრობენ ამაზე ის ადამიანები, ვინცაც უფრო მეტი შეიძლება ვიღაცები საუბრობენ, მაგრამ ხა პროფესიულ საზოგადოებაში უკვე ამაზე აღარ საუბრობენ. ეს საკმარისი არ არის, მაგრამ როგორ არ შეიცვალა? მე მაგალითად მახსოვს, როდესაც სტუდენტებს იმ რაღაცა პერიოდის წინ ამ მიდგომებზე ვესაუბრებოდი, სულ უფრო ხშირად ვაყოლებდი ესეც, რომ ეგ არ ნიშნავს, რომ მასწავლებელს არ აქვს მნიშვნელოვანი როლი, ეგ არ ნიშნავს, რომ მასწავლებელი ჩაჩოჩდა, მაგალითების მოყვანა მჭირდებოდა იმისთვის, რომ ამ განწყობით არ დაენახათ ის, რომ მასწავლებელი კი არ ესე ვთქვათ, აქტიურობს მთელი გაკვეთილი, არამედ ის სხვას ააქტიურებს. დღეს მის აღარ მჭირდება. იმიტომ აღარ მჭირდება, რომ ჩემი სტუდენტების მათ შორის მე სხვადასხვა ჯგუფის სტუდენტები, მომავალი მასწავლებლის პროფესიაში ვინც ამაზე მინდოდა ცალკე გვესაუბრო. აი ეს სტუდენტები უკვე ისეთი სკოლებიდან არის წამოსული, რომლებსაც შეიძლება სისტემურად არ ქონდათ ამ მიდგომასთან კავშირი, მაგრამ მათთვის უკვე ესეთი გაკვეთილები უცხო აღარ არის და თუ რამეს იხსენებენ დადებითად მათი მოსწავლეობის პერიოდიდან, იმიტომ რომ ხშირად გვიწევს ხოლმე ხო რეფლექსია სკოლას როგორ შეიძლება რომ ეს მომენტი გამოგვეპაროს, თქვათ, ხო? თუ რამეს იხსენებენ დადებითად, აი ზუსტად ესეთ მაგალითებს, ეს სწავლის ასეთ სტილს, ასეთ პერსონიფიცირებულადაც კი, ოღონდ სახელდაგვარს არ ვათქვევინებ, რა თქმა უნდა, მასწავლებლებს ეხსენებ. ეს ხო ნიშნავს, რომ უკვე შეიცვალა. და მაშინ ეს არ იყო. მაშინაც იყო ალბათ ექსპერიმენტები, მაშინაც იყო ალბათ ადამიანები, რომლებიც აი ძალით ცდილობდნენ გააერღვიათ, კარი გაეღოთ, რაღაცა ახალი დაენერგათ, მაშინაც იყო როგორ არა, მაგრამ სისტემურ დონეზე ვერ იქნებოდა. მე არ ვამბობ, არ იქნებოდა, ვერ იქნებოდა სისტემურ დონეზე. საბჭოთა სკოლა ამის უფლებას უბრალოდ არ მიცემდა ამ განათლების სისტემას, რომლის იდეაც იყო ახალი საბჭოთა მოქალაქის აღზრდა ერთგული კომუნისტური იდეალებისა. ახლა ვის ზრდის თანამედროვე სკოლა? ახლა აუცილებლად მან უნდა აღზარდოს საქართველოს პატრიოტი მოქალაქე. ადამიანი, რომელიც აი ეს ნიშნავს დემოკრატ მოქალაქეს. მეოთხედი საუკუნის გავიდა. დღეს ნიშნავს, რომ საქართველოს სკოლამ უნდა აღზარდოს მოქალაქე, რომელიც იქნება აქტიური, რომელიც იქნება მონაწილე, რომელიც იქნება
აი იმ ინკლუზიურ საზოგადოებაზე რომ საუბრობდით, მისი ნაწილი და არ ვიცი ხა შემქმნელი ეს მაინც ხა ახსით პასუხისმგებლობას ნუ დავაკისრებ კონტრიბუტორი, თანაავტორი, რაღაცა შენატანი ექნება და რომელიც რა თქმა უნდა იქნება თავისი ქვეყნის პატრიოტი, ანუ აქ მე არც ურაპატრიოტიზმს გულისხმობ და რომელ პატრიოტიზმზე არაფერს, აი გააზრებას იმისას, რომ მისი აქტიურობა და მისი მოქმედება ამ ქვეყანასაც არ გია. და არა მარტო მას და პასუხისმგებლობა, აი მაგათ სოციალური პასუხისმგებლობა არ არის პატრიოტიზმის ესეც სახე თუ მარტო დასავლილი ლექსების, კარგად თქმით ან კარგი სადღეგრძელობით შეიძლება პატრიოტიზმი. ადამიანი, რომელიც მაგალითად თუნდაც საკუთარ გარემოს, აი ძალიან ბანალური რაღაცები გამომდის, მაგრამ თუნდაც საკუთარ გარემოში წესს იმიტომ რომ არის აუდიტორიები. დავით, სადაც კონკრეტული ფაქტებით, აი ესეთი აღწერითი ტექსტებით, ამბების თხრობით მნიშვნელოვანია ისევ მისვლა რაღაცების შეხსენება, თუნდაც რაღაცების ხელახლა ხო აღმოჩენა, იმიტომ რომ ამ სფეროში მიმდინარეობს ძალიან ბევრი ექსპერიმენტი, ბევრი გამოწვევა დაგროვდა. ეხლა თანამედროვე ტექნოლოგიებზე კიდე ცალკე შეგვიძლია დიდხანს ვილაპარაკოთ ალბათ. და პლუს კიდე გვაქვს ის მემკვიდრეობა, რომელიც იქიდან ისევ რაღაც გვეჭიდება და გვახჩობს და გუდავს და ისევ რაღაცა ხო. ამიტომ ვფიქრობ, რომ აქვს რაოდენ ბანალურიც არ უნდა იყოს. სხვაჯერ ჩვენო პოდკასტებმა ეს გამოაჩინა, რომ როცა რეფლექსიას ვაკეთებ, თქვა თუ უკავშირებს ვეცნობით, რომ საჭიროა, იცით, ესეთი კაფეო სურათ ხატებით ზოგჯერ ლაპარაკი, ზოგჯერ რაღაც ტერმინის კარგად მარტივად და ცხადად და გასაგებად აღწერა, როგორც მაგალითად გონია რომ დღეს ინკლუზიური საკლასო ოთახი ჩვენ ვცადეთ და გამომიჯნეთ ერთ-ერთი გაგება, ხო, ძირითადად გავრცელებული ახლა გასაგები მიზეზებით არის, ვთქვათ, SSM ბავშვები, სპეციალური საჭიროებების მქონე ბავშვები და საგანგებო ყურადღება რომ სჭირდებათ რაღაც ამა თუ იმ ტიპის პრობლემების გამო, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ახლა სხვა ინკლუზიაზე ვსაუბრობთ, ხო, ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან ისეთ ფართო გაგებით და დღეს ჩემთვის ამ საუბრის ერთ-ერთი გადამწყვეტად მნიშვნელოვანი თუ მთავარი არა ალბათ გზავნილი არის კარგი სკოლა არის იქ, სადაც ინკლუზიური პროცესი, ინკლუზიური სასწავლო ციკლები მიმდინარეობს და სადაც ესეთ ხო ინკლუზიური თემის შექმნაზე მუშაობს სკოლაც, მასწავლებელიც, ლიდერიც და კლასელიც. კი. ძალიან დიდი მადლობა აი ასეთი იმისთვის, ასეთი რაკურსის ხო ასე კარგად და მყარად წარმოდგენისთვის. ერთი-ორი შეკითხვა მაინც მინდა სტუდენტებზე ვთქვა. ჩვენ მუშაობთ მომავალ მასწავლებლებთან. მე მაქვს პატივი რომ მათთან მიმუშაო, მათთვის მოვამზადო შინაარსი, ლექციები იგივე ხო, რაც ორიენტირები, თანამედროვე ტიპის აქტივობები, რესურსები და ასე შემდეგ და ნუ ერთ-ერთი საუკეთესო რაც შეიძლება გააკეთო ალბათ ჩვენს სფეროში სწორედ ამის კეთებაა და რას ვამჩნევთ? რას ცდილობენ ისინი? ჩვენ რით ვეხმარებით ამ ადამიანებს, რომლებიც ხო თავის თავზე იღებენ მომავალ სკოლებს. მრავალგანზომილებიანი კითხვა დასვით, ახლა თქვენ დამთვალადებელი არ არის, რაღაცა ყველაფერი გინდა თან თქვა, ხო? პირველი მე რას ვამჩნევ და ინტერესი სკოლის მიმართ და მასწავლებლის პროფესიის მიმართ გაზრდილია და მე გაღვიებულია აშკარად, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული კონკურსი. ძალიან შეიცვალა ამ ხრივ, კი. როგორც მაგალითად ახლა მე ორი პროგრამა შემილია გითხრათ, მაგალითად დაწყებითი მასწავლებლის მომზადების ეგრეთ წოდებულ 300 კრედიტიანი პროგრამა, სადაც სერიოზული კონკურსია და წელს მით უმეტეს ახლა რაც მე ვნახე, კიდევ უფრო გაზრდილი არის კონკურსი და მეორე, ასე ვთქვათ, მეორე მიმართულება ეს არის უფრო მოკლე მიმართულება, 60 კრედიტიანი პროგრამა, ოღონდ ეს მოკლეს არ ნიშნავს რომ შეუძლებელია, იმიტომ რომ იქ უკვე ბაკალავრ დამთავრებული რომელზეც ასევე არის გაზრდილი მდგომარეობა საზოგადოებაში. ძალიან გაზრდილი. აი ჩემი საახლობლოებიდან უამრავი შეიძლება კარგი ტენდენცია არ არის, იმიტომ რომ სხვა სფეროებიც თუ არ განვითარდა და კარგად არ იქნა მარტო სკოლა, მაგრამ ძალიან ხშირი იყო შემთხვევები, ეხლა ზუსტად აღარ მახსოვს 2 წლის ამბავს გეუბნები თუ 3 წლის, როცა ადამიანები გარკვეულ ასაკში იცვლიდნენ პროფესიას იმ თვალსაზრისით, რომ მასწავლებლობისკენ მოდიოდნენ. ხო, არ ვიცი ხა მე არ მიკლევი რით იყო ეს გამპირობებული, მაგრამ თავისთავად ცუდით ჩემთვის, როგორც სკოლის გულშემატკივრისთვის არის.
ეხლა რაც შეეხება მათი მზაობის დონეს, მოდი ძალიან ბევრ მოთხოვნას ნუ წავუყენებთ სტუდენტებს, იმიტომ თავარი ეხლა ამ წუთას არის, რომ შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი სტუდენტები და მივესალმებ თუ ვინმე მისმენს მათ, არიან ღია არიან ისწავლონ ეს. ღია არიან ისწავლონ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თან არ უნდა გაგვიკვირდეს ეს, რომ თქვათ შეიძლება არ ქონდეთ მათ პედაგოგიკა, ფსიქოლოგია, მეთოდიკის მიმართულებით, რომ ხა ამასთან სათქნებოდათ მათ, ხო, გარდა ემპირიული გამოცდილებისა, როგორც მოსწავლეებს შეხება. ხა შეიძლება კარგად იცოდე ფიზიკა ან ისტორია ან რუსული ან გერმანული, მაგრამ არა მასწავლებლობა სკოლიდან ან უნივერსიტეტიდან მოსული. მით უმეტეს იმ სტილის, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ. ამიტომ თავარი არის, რომ ისინი არიან საკმაოდ მოტივირებულნი, ყველანაირ სტუდენტს ხვდებით ჩვენ, მაგრამ ზოგადად ვამბობთ მოტივირებულნი და ღია. ანუ ისინი არ არიან სკეპტიკურად განწყობილი, თუნდაც ყველაზე უფრო რადიკალური საკლასო ოთახის კონსტრუირებისა. არ ვიცი ეს რამდენად გამოვა პრაქტიკაში, მაგრამ ამის წინააღმდეგი არ არის. ეს შინაგანი სითამამე იგრძნობა და არის. კი. ეხლა რაც შეეხება შეკითხვის კიდევ მეორე მხარეს, თქვათ, როგორი მასწავლებელი გვინდა ალბათ თუ იმდენ კითხვას მოიცავდა ქვეკითხავს თქვენი დიდი კითხვა, რომ თუ რამე გამორჩება მიკარნახეთ, ვეცდები რომ იმაზეც რაღაცა ჩემი მოსაზრება გითხრათ. როგორი მასწავლებლის აღზრდა გვინდა, არ ვიცი, აი ალბათ რაზეც ვსაუბრობდით, ხო? მასწავლებელი, რომელიც, ნუ ამათი პლუსი არის ის, რომ ესე ვთქვი, ხალასით იღებენ ამ ახალ მოდელებს. მინდა ვიკითხო, პირუკუ ტენდენცია ხომ არ შეგიმჩნევიათ, როცა გადიან სკოლაში? თავსანებებენ ესე იგი გულაცრუება როცა იცით რა, მე მქონია ესეთი შემთხვევები, რომ თქვა პროფესიული არჩევანის მიმართ და თქვა ტოვებენ ფაკულტეტს. ამდენი არ ვიცი, მაგრამ მე მქონდა ესეთი შემთხვევები, ოღონდ ეს მართლა შემთხვევები იყო და არა ძირითადი ტენდენცია, როდესაც მაგალითად ცოტა იმედგაცრუება ქონიათ, რომ აი იქ არ არის მხარდაჭერა სათანადო, იქ მაგალითად ჟრიამულია სკოლაში გაკვეთილზე ბავშვები იატაკზე არ ხატავენ ფორმატებზე და ვიღაცა შემოსულა და უთქვამსო, რომ რატომ არ არის წესრიგი შენს გაკვეთილზე. ხო, ნუ რას ვიზამთ? აი ეგ ძალიან დიდი ნაკლია, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ თაობას, რომლებიც აი ამ კუთხით არ ვიცი რამდენად ბოლომდე მომზადებული, მაგრამ ამ იდეით უნდათ შესვლა სკოლაში, სკოლამ დაახვედროს გარემო, როდესაც ისინი იქ შესაბამის გამოცდილებას მიიღებენ და ამით გაძლიერდებიან და არა გარემო, სადაც თქვათ რაღაცა იშვიათ ექსპერიმენტებად შეიძლება ჩაითვალოს, გინდა პროექტული კვლევა, არც ჯგუფური მუშაობა ასოცირდებოდეს, თქვათ, რა ვიცი, ხმაურთან, საერთოდ როგორ შეიძლება ხმაურთან რამე ასოცირდებოდეს სკოლაში, ანუ მდუმარება რატო უნდა იყოს გაკვეთილის დადებითად შეფასების, თქვათ, რამე ერთი კრიტერიუმიც კი, ანტიკრიტერიუმია ჩემი აზრით, თქვათ ეს, ხო? ანუ ეგეთი შემთხვევები ალბათ არის, იქნება კიდეც და ყველაზე მეტად მინდა რომ ეს შეიცვალოს, იმიტომ რომ თუ ისინი არ განივითარებენ რითაც პრაქტიკული ნაწილიც აქვს, რა თქმა უნდა, ჩვენს კურსებს სკოლაში პრაქტიკას გადიან, მაგრამ თუ ისინი სკოლაში პროფესიაში შესვლისთან არ დარწმუნდებიან, რომ კი სწორად უფიქრიათ, სწორად უსწავლიათ, ეს არის ის, რასაც ხარდაჭერა, რასაც მოძდებს კოლეგისაგან, სკოლისაგან, ნუ არ ვიცი, ახლა ხვალზე ეს ენთუზიაზმიც არ გაუაროს მეთქი ეს მეშინია. მაშინ მოდი ვთხოვოთ სკოლებს, რომ მიიღონ ეს ადამიანები. იღებენ, მაგრამ იქ უნდა დაახვედრონ ის გარემო, რომელიც მართო გაგებით და მაგაგებით მიიღონ ეს ადამიანები, ხო, იმიტომ რომ მოწყვლადია. მოდი ეს თქვათ, ამ სიტყვას მეც გამოვიყენებ ახლა ამ საუბარში. მოწყვლადია, როგორც მე ვიყავი მოწყვლადი, როცა ამით დავიწყეთ საერთოდ, ხო? პირველი ერთგვარი მოგონებასავით ეს იყო ორივესი ჩვენი, რომ აი ჯერ კიდევ, ხო,
გაუწაფავი ვიყავი, როდესაც საკლასო ოთახში აღმოჩნდი და აი მაშინ რაღაცნაირად სისტემამ გახსნა ეს კარი და მეც მახსოვს რა, ის მხარდაჭერა სკოლიდან რომელიც თუმცა გამოწვევებიც მახსოვს რა თქმა უნდა. მაგრამ სკოლებს თხოვოთ ალბათ ხო, რომ ახალგაზრდა მსურველებს ამ პროფესიაში დამკვიდრების რომ მხარდაჭერა, ახალისება, აი ჩავთვალოთ რომ მათ რაღაცა ახლებური კონტრიბუცია მოაქვს. მათ შორის კერძო სკოლებსაც თხოვოთ, საჯარო სკოლებს თხოვოთ, ყველას თხოვოთ. სისტემას თხოვოთ, რომ შექმნას ეს. ყველას თხოვოთ, ტრენინგ ცენტრებსაც თხოვოთ, ყველას თხოვოთ, რომ მათ ჭირდებათ მხარდაჭერა, იმიტომ რომ თუ მათ იმედგაცრუება ან სხვაგვარი გადასხვაფერება გამოიწვია, მაშინ რა აზრი აქვს რასაც ვასწავლეთ. მაგრამ მე უფრო მეტი კარგი მაგალითი მაქვს. იცით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საბედნიეროდ გვაქვს კარგი მაგალითი. ბევრი კარგი მაგალითი. მათ შორის იცით ყველაზე კარგი რა არის, ანუ ბევრი მაგალითი კიდე რისი მახსენდება, აი პრაქტიკაზე როცა შედიან ჩვენი სტუდენტები, ხო, ნუ რა თქმა უნდა ვარჩევთ სკოლებს, სადაც მათ მხარდაჭერა ექნებათ და არა იმას ეთქვიან სკოლაში რა გინდა, ეგეც შემთხვევებიც ალბათ არის, ხანდახან წინათ უფრო იყო, ალბათ ეხლაც არის. ჩვენ გვაქვს უკვე კავშირი სკოლებიდან, რომ ანუ პირიქით მოწონთ, რომ აი რა კარგად ატარებენ ჯგუფურ მუშაობებს, რა კარგად ურთიერთობენ მოსწავლეებთან, რა კარგად დაგეგმეს მაგალითად რაღაცა აქტივობა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მარტო ესენი კი არ არიან კარგები, რომ კარგად გეგმავენ. სკოლებიც კარგები არიან, იმიტომ რომ ეს უხარიათ, თორე საპირისპირო იქნებოდა, ხო, რეაქციები. არც გამოვრიცხავ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სკოლები პრაქტიკის დროს სწორად შეირჩნენ, მაგრამ ნუ როცა პროფესიაში შედიხარ, ვინმე ხო არ გირჩევს სპეციალურად სად უფრო ოაზისური გარემო დაგხვდება. ამიტომ ზოგადად ეს ტენდენცია არის გასაძლიერებელი, რომ მხარდაჭერა ჭირდებათ მათ, იმიტომ რომ ისინი გახდებიან თქვენი საუკეთესო კოლეგები, რომლებიც თქვენგან ისწავლიან ბევრ ამას, გამოცდილი და უკვე არსებული კოლეგებისგან, მაგრამ ასევე შემოიტანენ სიახლეებსაც და რაც თავარია ენთუზიაზმსა და ახალ სისხლს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თაობათა ცვლა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ალბათ ყველა პროფესიაში და მასწავლებლობაში განსაკუთრებით. ეს სულაც არ ნიშნავს ერთმა თაობა მეორე ეგრევე ჩაანაცვლოს, არც უნდა ჩაანაცვლოს. არაფერი საბრძოლველი არც თაობასთან სკოლაში არავის არ აქვს, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი აი წარმატებული იყოს და მართლა რაღაცა ესეთი არ მინდა ხმამაღალი სიტყვა, რაღაც სინერგიული ეფექტი. მაგრამ ნუ თუ ხმამაღალი სიტყვა არ გვინდა სინერგიული, უბრალოდ ეფექტი მივიღოთ. მაგრამ რატო უნდა იყოს ხმამაღალი სიტყვა? მე მგონი სკოლაში ჭირდება სინერგიული ეფექტი. სკოლაში მნიშვნელოვანია სინერგიული ეფექტის მიღწევა. და ბოლო შეკითხვას დავსვამ, შეგვიძლია უკვე რაღაცნაირად ესე შეკვისკენ წავიდეთ, ეს არის მაგრამ თან არ დავტოვოთ ეს ხო, ესე ინკლუზიურობა როგორც სტილი, როგორ შეიძლება გააკეთოს და ლიდერობის როლზე ვილაპარაკოთ რა. ორი სიტყვა ვთქვათ, როგორ შეიძლება ისე წარიმართოს სკოლის ლიდერობა, ლიდერშიპსაც რო უწოდებენ დღეს, პროცესი, ხო, დაგეგმვა, მართვა, მონიტორინგი, მთელი ეს პროცესები, რომლებიც უკვე შეეხება არა უშუალოდ გაკვეთილზე ეფექტურად მუშაობას და აი რაღაც კეთილი კარგი პროცესების წარმართვას, არამედ უკვე სასკოლო თემის მართვაზე ვლაპარაკობ ახლა ამ დონეზე, მშობლების როლზეც ვთქვათ ორი სიტყვა, ესე იგი რას როგორ ქმნიან სკოლის ლიდერები და აქ არ გულისხმობ მხოლოდ დირექტორს. ჩვენც ახლა მუშაობთ ძალიან სერიოზულად, მეც აგერ ვემზადები აკადემიური დირექტორობისთვის, იქ ცხადია გუნდთან ერთად. მუშაობთ ბევრს, ვაკვირდებით სხვა ქვეყნების გამოცდილებებს. ესე იგი როგორ შეიძლება ავაწყოთ ეფექტური ლიდერობით ისეთი სასკოლო კულტურა, რომელშიც უფრო დიდ დონეზე ინკლუზიურობაზე გავდივართ, მათ შორის უკვე მშობლები, სადაც მშობლები გვიერთდებიან. მოდი მე ვიტყვი, ან ძალიან მნიშვნელოვან კითხვებს მისვამთ, უბრალოდ შეიძლება ბოლომდე მზად არ ვიყო ყველა კითხვაზე პასუხი გავცე, იმიტომ რომ ძალიან გლობალური და სიღრმისეული. ხო, მოდი მე ვიტყვი რა არ უნდა იყოს, მოდი ამით დავიწყებ. პირველი ავტორიტარიზმი უნდა დაივიწყოს ყველა სკოლაში. როგორ შეიძლება? არაფერი. ერთხელაც განვმარტოთ რა ავტორიტარიზმი, როდესაც მაგალითად გადაწყვეტილება ხდება ზემოდან, გადაწყვეტილება ხდება ჩართვის გარეშე, მონაწილეობის გარეშე. ხო, ფაქტია, რომ კოლეგიალური სტილი არის ყველაზე ეფექტური სტილი.
ეგ არ ნიშნავს, როგორც ის არ ნიშნავდა აქტიური გაკვეთილი მასწავლებლის კლასიდან გაყვანას, როგორც ზოგს წარმოედგინა, პირიქით სკოლის დირექტორი თუ ლიდერის ფუნქციებს, ხა ჩვენ კარგად ვიცით ლიდერსა და ბოსს შორის ისიც კი არის კარიკატურები, თქვათ, ამაზე განსხვავება რა არის, თქვათ, ხო, ლიდერის ფუნქციებს მოირგებს. პირიქით მისი მნიშვნელობა შეიძლება კიდევ უფრო გაიზარდოს და ჩემი აზრით ფსიქოლოგიურად უფრო მნიშვნელოვანიც იქნება. ლიდერი უნდა იყოს, ლიდერობის ინსტიტუტი უნდა დაგვიდგეს სკოლაში. ურთიერთ მონაწილეობის მაღალი დონე და პასუხისმგებლობის პირველ რიგში შენი კოლეგების მიმართ, შენი თანამშრომლების მიმართ პასუხისმგებლობის, არა ბრძანების გაცემის, არამედ პასუხისმგებლობის დონე უნდა ამაღლდეს მათ მიმართ. შეიძლება უკან დახევა ხშირად მოგვიწვიოს, შეიძლება არასწორი გადაწყვეტილებებზე, ესე ვთქვათ, აღიარებაც ხშირად იყოს. ეს ჩვეულებრივი პროცესი. სიმკაცრე არა მომთხოვნელობაა საჭირო. სიმკაცრე არც კლასში არ შეიძლება მოსწავლეებს, როგორ შეიძლება პირველ რიგში იქ არ შეიძლება. სიმკაცრე არც სტუდენტებთან არ შეიძლება. მომთხოვნელობა სხვა დონე არის და პირველ რიგში მომთხოვნელობა საკუთარი თავის მიმართ მომთხოვნელობას გულისხმობს, როგორც შინაგანად, ისე სხვის წინაშე, ვთქვათ, ხო? ეს კარგი სიტყვა თუ ხშირად იქნება გამოყენებული, ვის დროში ჭირდება სიმკაცრე? აი, ვის უნდა ემკაცროს სკოლაში? ბავშვს, რომელმაც, ვთქვათ, წინი არ გადაშლა გაკვეთილი არის სწავლა, იმკაცრებდა რა თუ მეორე დღეს შიშით გადაშლის, ხო? ანუ არ ვიცი, კაცრის სკოლებისა მე არ მჯერა. ზოგადად განათლების სისტემაში სიმკაცრეებისა, სიხისტეებისა არ მჯერა. უბრალოდ ეგ არ არის. შეიძლება სხვა სივრცეები არსებობს, არ ვიცი ახლა, შეიძლება სამხედრო სფერო არსებობს, ბრძანებაზე დამორჩილებული, ეგეც აღარ იქაც გადახედეს, ხო? მაგრამ აი განათლების სისტემა უნდა იყოს პირველ რიგში აი ამ კოლეგიალობას, როგორც ჩვენ ახლა საკლასო ოთახი ინკლუზიური რა ვიგულისხმობთ, კოლეგიალური ურთიერთობები, ხო? მასწავლებელსა და მოსწავლეებს შორის, ხო? ისინი მონაწილეობენ თავთავიანად. თუ გუნება თავად მოსწავლეებს შორის, ისინი როლში არიან, რა თქმა უნდა, და იგივე არ შეიძლება არ განვითარდეს სხვა საფეხურზე მასწავლებლებთან შორის ურთიერთობაში, ეგრეთ წოდებული დირექციისა და მასწავლებლებს შორის ურთიერთობაში, როგორც კი ეს სადღაც ირღვევა, ვერ ვიღებთ ეფექტს, ხო, ვიღებთ ამის ალტერნატივა რა არის? დირექტიული სტილი, ანუ ავტორიტარიზმი. სადაც ავტორიტარიზმია, იქ ინკლუზიურობა უბრალოდ დავივიწყოთ და თანამშრომლობითი კულტურაც მაქსიმალურად გამოვრიცხოთ. ანუ მე ბოლომდე არ გამოვრიცხავ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ამ ვითარებაში შეებიან ადამიანები, რომლებსაც თანამშრომლობითი მაღალი კულტურა აქვთ, მაგრამ სტილად მისი ქცევა ძალიან ძნელი იქნება ხოლმე. კონფლიქტები რამდენიც გინდათ, დაპირისპირება რამდენიც გინდათ, ენთუზიაზმის თუ მოტივაციის გაქრობა რამდენიც გინდათ. რატო უნდა ვეცადოთ რომ ეს იყოს? არ ჯობია რომ პირიქით დადებითი პოზიტიური ტენდენციები იყოს. ვინმეს რამე მოუგონებია კოლეგიალურ სტილზე უფრო მნიშვნელოვანი და უფრო ეფექტური, რთულიაო გვეტყვიან? ნუ არ ვიცი, სამაგეროდ მნიშვნელოვანი და ეფექტური. ადვილი არის ბრძანება გამოცე, ადვილი არის ვიღაცას რაღაცა მხოლოდ შენ მოთხოვო, სამაგეროდ ეფექტი ძალიან ნაკლები. ამიტომ ნუ გადავწყვიტოთ უნდა, ხო, პაატა? რომელი გზით უნდა ვიაროთ? ადვილი და არაეფექტური თუ რთული, მაგრამ იმაზე უფრო დიდი არჩევანი ვიდრე ერთი შეხედვით შეიძლება, ხო, ჩანდეს. მე მაგათი გონია რომ განათლების სისტემაში ადამიანებს ეს არჩევანი არც უნდა კონდეთ, ანუ შინაგანად ისინი უნდა იყვნენ მზად რომ იყვნენ კარგი კოლეგები ერთმანეთს. საუკეთესო სკოლაში და საუკეთესო, ხო, სისტემაში. ეგ არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, ლიდერობის დავიწყებას, ოღონდ ერთმა ლიდერმა არა. ლიდერებმა უნდა ეს ლიდერი არის კათედრაზე, კლასშიც კი. სადაც ერთი ლიდერია, იქ ეს ლიდერი ხო როგორ მონსტრად შეიძლება იქცეს. გაკვეთილიდან დაწყებული. ამიტომ ლიდერები უნდა იყვნენ. სკოლა არის ლიდერთა თავთავიანსი ფუნქციის განსახორციელებლად ეს ნუ შეიძლება რაღაცა ძალიან მაღლა ავწიე ახლა თამასს მაგრამ რა კარგ სკოლაზე თუ მუშაობ თუ საუბრობ უნდა ავწიოთ თამასს ახლა თუ კარგ სამიანზე თუ საუბრობთ მაშინ მე გამოცდილება კარგი სამიანების ასე რომ ის სხვა თამასსა და სხვა თამაშია საერთოდ ძალიან დიდი მადლობა ერთი მოვიდა ერთი შეკითხვა რომელიც უნდა დავსვა იმიტომ რომ ვაპირებ დასრულებას მაგრამ აუცილებლად მინდა რომ დავსვა თუ არის ასეთი სურათი მაქვს დანახი ერთ-ერთ სხვა ქვეყნის არასაქართველოში
ერთ-ერთ საკმაოდ დიდ საერთაშორისო წარმატებულ საერთაშორისო სკოლაში. ძალიან ფართო დერეფნები იყო. და იყო ერთი კუთხე, სადაც ესე ძალიან კომფორტული სავარძლები იყო მოწყობილი თავისი ესეთი ჟურნალის მაგიდებს რო უძახით, ხო, ესე დაბალი მაგიდებით და რამდენიმე ადამიანი იქ რაღაც საკეთებდა, რო კითხე დირექტორს, ის მიძღვებოდა ეს რაღაც ექსკურსიასავით მიტარებდა. რო კითხე, მითხრა რომ ესენი არიან მშობლებიო, რომლებიც მუშაობენ. ესე იგი თავის სამუშაოს ანუ მოსულია სკოლაში ეგრეთ წოდებული coworking სივრცეები რო დავარქვით ახლა ხო, სადაც შეგიძლია მიხვიდე და თუნდაც არა მთელი კვირი და ეს არ არის 9-დან 6-მდე, არა მიხვიდე და შენ იმის მიხედვით, თქვა თან მით უმეტეს რადგანაც მსოფლიოში ხო არის ტენდენცია ამ დისტანციაზე მუშაობის. აქ არიან ეს ადამიანები და რაღაც თავისთავად სამსახურის საქმეს აკეთებენ. ნუ პარალელურად რა თქმა უნდაო ისინი აქ ასრულებენ, თან სკოლაში ასრულებენ რაღაც როლს, იმიტომ რომ შეგვიძლია ვთხოვოთ, რომ მაგალითად რაღაც შევიდეს და ასისტირება გაუწიოს მასწავლებელს. ან გამოიყვანოს რომელიმე კითხვაში პრობლემების მქონე ბავშვი და დაუჯდეს და რაღაც პატარა ტექსტი წაუკითხოს. რამდენად რა სიტყვით ამ სურათს? არ არის ჩვენთან ეგ სურათი. ძალიან მოკლედ რო თქვა, არის სურათი ამის ინკლუზიური საზოგადოება ქმნის ესეთ მაგალითებს. ხო, იმიტომ რომ თუ მშობლის ჩართულობა არ არის და მე ჩართულობაში მარტო ამ ფორმალურ მონაწილეობას არ გულისხმობ, ან წარმოიდგინეთ იმ ძალიან შემეხარება ხე კარგი გაგებით იმ. მე შემეხარება. საზოგადოება საერთოდ მარტო სკოლაში, მაგრამ ეს საზოგადოება, როგორი საზოგადოება, ხო წარმოიდგინეთ რომ ანუ მშობლისთვის სკოლა არის მისი შვილის კი არა მარტო მისი სივრცეც ხდება, ხო? ხო, არ ვიცი, მივაღწევთ ალბათ. იმედი ვიქონიოთ. კარგი სკოლით მივაღწევთ. მიგაჩნიათ რომ დღეს ამაზე რომ შეგვეხარება, მოდი რაღაც ისეთ თუნდაც შორ ორიენტირად შეიძლება დავისახო. აუცილებლად იქნება, მე არ ვიცი, ხო, ყველა სოციუმს თავისი რაღაცა კულტურა, ტრადიციები აქვს და ჩვენთან არ არის ეს, არც იყო წინა პერიოდში ეს რატო ახსენებამდე საბჭოთას, მაგრამ ეს მემკვიდრეობა ყოველთვის არის, ხო, რაღაცნაირად ასე იოლად არ იცვლება. ხო, არც იყო სკოლა ესეთი, არც მოსწავლისთვის არ იყო ის მშობლიური სივრცე. ჩვენ ახლა ძალიან გვიხარია, როცა მაგალითად ჩვენი მოსწავლეები სახლში არ მიყვებიან თავი სიხარულით მშობლებს, ანუ აი როცა მეუბნება მაგალითად, აი მშობელი როცა მოდის და მეუბნება როგორი სკოლა, თქვა, აი რამდენი მაგალითი მინდა უხერხულია საკუთარ გამოცდილებაზე ისევ ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ჩემთვის დამაჯერებელი მაგალითი არის, რომ აი 6 საათზე სრულდება სკოლა და ბავშვები დიდი სიხარულით არ მიყვებიან. განა იმიტომ რომ მშობელი არ უნდა, სახლი არ უნდა, მაგრამ მისთვის სკოლა არის არა ის ერთ-ერთი დიდი ინდიკატორია. ძალიან სახით გამოდიან ბავშვები სკოლიდან. ხო, კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, როცა ადრე აკითხავს მშობელი და უწევს ლოდინი და სულ მიხარია ხოლმე რომ დგას და უწევს ლოდინი, იმიტომ რომ რატო აკითხავ, როცა იცი რომ შენი შვილი არის აქ ბედნიერი, მე არ ვიცი რამდენად კარგად სწავლობს იმ წუთას დავალებს ბედნიერი არის თქო. არ იყო ჩემი მოსწავლეობის დროს ეს სკოლა, მიუხედავად იმისა, რომ კარგი სკოლა დავამთავრე, ძალიან პატივისცემდი მასწავლებლებს და მიყვარდა. თვითონ სივრცე ესეთი ბუნებრივია სამწუხაროდ არ იყო. ეხლა წარმოიდგინეთ აი ეს განწყობა ეხლა როგორ უნდა გადავიტანო მე მშობლებში, რომ მათვისაც სკოლა იყოს მათვის მშობლიური სივრცე იმისთვის, რომ ადამიანს თუ დრო აქვს, ჯერ ერთი სკოლა სჭირდება მასეთი ინფრასტრუქტურა, რაც ვთქვით, მაგრამ ამასაც თავი რო დავანებოთ. თუ დრო აქვს, რომ რაღაცა თუნდაც კომპიუტერით მეილი გააგზავნოს, ან რაღაცა წაიკითხოს, სკოლასთან მოსული გვერდზე კაფეს კი არ ეძებდეს, რომ იქ გააკეთოს, ან შემოდიოდეს სკოლაში. სკოლების უნდა იყოს ამისთვის მზად, მოდი ესეც ვთქვა და არ ვიცი, ჯერ არ არის ალბათ, არ ვართ ამისთვის ალბათ მზად, პირიქით რაღაც ახლა სკოლაში ისეთი ტენდენცია, რომ მშობელს სკოლაში რა უნდა და ასე შემდეგ. ღმერთმა დაიპაროს ეგ ტენდენცია, რა ვიცი, ამ სფეროში ვარ და იქ სადაც ჩვენ ვიქნებით ეგ ტენდენცია, რომ სადმე ვინმესგან იყოს ახალისებული, ალბათ აღარ ვიქნებით იქ, მაგრამ არის ეგეც რაღაცნაირად იმიჯს თითქოს იქმნიან, რომ აი როგორი სიმკაცრეა, ხო, უცხო პირი, უცხო პირიქით. ღია სივრცეები მაქსიმალურად მეტი. ეს სკოლაც უნდა იყოს ამისთვის, არა მარტო ინფრასტრუქტურულად,
განწყობით და დამოკიდებულებით და რაღაც პატარა სკამი ყოველთვის მოიძებნება მშობლის დასაჯდომა თუ დიდი სავარძელია რა რა თქმა უნდა მშობელსაც უნდა ქონდეს ეს აღქმა სკოლისა ასეთი აღქმა როგორც იმ ადამიანებს ვინც თქვენ ნახეთ და ძალიან მომეწონა ეს და რაღაც ალბათ თუ ახლა კარგ სკოლაზე ვსაუბრობთ ეგ უკვე არის იდეალურ სკოლაზე ხუთიანზე საუკეთესო სკოლის ამ სკოლაში შეიძლება რომ რამე პრობლემა იყოს ისეთი რომელიც ვერ გადაწყდება ამ სკოლაში შეიძლება იყოს აი თქვენს ახსენებულ სკოლაში ისეთი რამ რომელიც თქვათ არ ვიცი შოკს მოგურის საზოგადოებას ამ სკოლაში მე დარწმუნებული ვარ ყველაფერი არის სრულ იდილიაში და ჰარმონიაში იქ იყო ბედნიერება მე იქ ნახე ბედნიერება აი მოდი და ეს მომავალი შეხვედრის ბედნიერება სკოლაში ზუსტად ამით მინდოდა მე თქვა დავისახოთ ბედნიერება სკოლაში არის ძალიან დიდი თემა და ცალკე საუბრის დიდი თემაა და მე მაქვს იმედი რომ მოგვეცემა ჩვენ ამის საშუალება უნდა ვისაუბროთ თემაზე ნუ ახლა ჩვენ მე კი არ საკუთარ თავს კი არ გულისხმობ უბრალოდ კარგ სკოლაზე კი არა თუმცა ეგ ძალიან მნიშვნელოვანია არამედ სკოლაზე რომელიც ბედნიერს ხდის მოსწავლეებს და მშობლებსაც მაგრამ მე მაინც ერთი რამ უნდა ვთქვა მშობლებმაც უნდა შეცვალონ დამოკიდებულებები ხშირ შემთხვევაში უფრო მეტი ნდობა უნდა ქონდეთ მათ სკოლის მიმართ და ეს ნდობა მარტო იმით არ მიიღწევა რომ რაღაცა ფაქტები ქონდეთ თუ უფრო მეტად უნდა იყვნენ მონაწილეები ამ პროცესთან ისევ იმ ინკლუზიასთან პოზიტიურ და კონსტრუქციულ ინკლუზიასთან მიდივართ ისე ხო ნდობა არ და ჩვენ ვისწავლით ამ ურთიერთობებს აუცილებლად ვისწავლით სხვა გზა არ არის თქვენ ხო თქვით რომ სკოლა რთულდება პროფესია რთულდება ანუ ვითარდება და აბა როგორ სხვანაირად სამი ბლიც შეკითხვით უნდა დავასრულოთ ეს ძალიან კარგი საუბარი რომელსაც აი 1000 მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ და მაქვს იმედი მართლა რომ კიდევ მსგავსი საუბრები კიდევ გვექნება პირველი შეკითხვა არის ასეთი მოდია მეტაფორებში რო წავიდეთ თქვათ განათლება ერთი სიტყვით ალბათ მომზადება ძალიან შეიძლება იყოს მაგრამ მომზადება ან კიდევ უფრო საინტერესო შეიძლება იყოს თავად ცხოვრება რატომ არ მომზადება ის უკვე ცხოვრობს აი მე უფრო ამას ცხოვრება უკვე იმიტომ რომ რა ვიცი ხლა ემზადები გასაგებია მაშინ მარტო 12 წლის განმავლობაში კი არა მთელი ცხოვრება ემზადები რაღაცისთვის და არ დადგება მაშინ ეგ ცხოვრება თუ ცხოვრებისთვის მზაობა ცხოვრება არის ის იმ წუთას მისი ცხოვრება ერთ-ერთი სტუმარი თანამოსაუბრე გამახსენდა რომელმაც კი თქვა რომ სკოლა როგორც ცხოვრება არა როგორც სწავლა და მზადება რაღაცისთვის არამედ როგორც ცხოვრება არის ეგ თვითონ სწავლა და ჯუისგან მოდის ხო მე მგონი მეორე შეკითხვას დავსვამ თუ არის წიგნი რომელსაც შეიტანდით პროგრამაში რომელიც ახლა არ არის აი მე არ მიფიქრე მართალია თავისუფალია სივრცე ხო დღეს რაღაც პროცენტების კი რაღაც პროპორციების კი აქვს მასწავლებელს იმისაც რომ თავად გადაწყვიტოს თქვა რა შეიტანს მაგრამ თქვენ რომ მასწავლებელი იყოთ და აი ამ არჩევანის წინაშე ხო შეიძლება ძალიან ისეთი პასუხი იყოს იმიტომ რომ ერთ-ერთი ურთულესი კითხვა ჩემთვის იმიტომ რომ მართლა მიჭირს აქ ლაპარაკი მე შემიძლია გითხრათ რომ უბრალოდ ჩემზე ბევრმა წიგნმა განსაკუთრებული როლი არ ვიცი რა რამდენად განსაკუთრებული გავლენა იქონია და ერთ-ერთი რაც ყოველთვის მახსენდება ხოლმე ეს არის არ ვიცი რატო იმიტომ არა რომ ჯერ ერთი იმიტომ რომ ძალიან კარგი წიგნია მაგრამ არა იმიტომ რომ ყველაზე კარგი მაგრამ ჩემზე აი არის წიგნები რომელიც ბევრჯერ არ მაქვს წაკითხული პირდაპირ გეტყვით დიწილად ერთხელ აი ეს რამდენჯერმე მაგრამ და სხვადასხვა ასაკში ეს არის მარტოობის 100 წელი მარკესის მე ვერ ვიტყვი რომ ეგ საუკეთესო არჩევანს თავაზობინეს მაგრამ მე ჩემი გამოცდილებაზე გეუბნებით არ ვიცი ზუსტად რატომ, მაგრამ როცა მოგინდება წიგნი რამდენიმე ხნის შემდეგ კიდევ წაიკითხო და მერე კიდე წაიკითხო, ალბათ არის კარგი წიგნი. შეიძლება მოსწავლეებთან ამ წიგნის შეტანა. არ ვიცი, არ მიფიქრია მართალი. პირველად როდის წაიკითხეთ, ხო არ გახსოვთ? ეგეც არ მახსოვს. აბსოლუტურად პატარა არ ვიყავს, საერთოდ ვერ ვიტყვი რომ პატარაობისას ძალიან ბევრ წიგნს ვკითხულობდი, უფრო რომ წამოვიზარდე და კინემატოგრაფიული ვერსია თუ ნახეთ, Netflix-ზე გამოვიდა. კი, ნახე, მაგრამ იცით როგორ თავიდან ბოლომდე არა და საერთოდ მქონდა ყოველთვის იმის განცდა მაქვს რომ აი მე წიგნით კარგი წიგნის ღირებულება ის არის რომ ყოველთვის მეჩვენება ხოლმე ასეთ შემთხვევებში რომ
კინო კარგია, მაგრამ ისეთი არა, როგორც წიგნი, იმიტომ რომ წიგნს უფრო ყოველთვის არ არის ეგრე. ეს იმას ნიშნავს, რომ წიგნი თლად ისეთი არ არის. ალბათ, მე ჩემ გამოცდილებაზე ვსაუბრობ. მადლობა ძალიან დიდი და ბოლო შეკითხვა. კი ბატონო. ბგერების სამყაროში რო გადავინაცვლოთ. ყველაზე განათლებას მეტად რა ხმა აქვს? რისი ხმა აქვს განათლებას? სიცილის, ღიარულების. სიცილის. მადლობა. მადლობა. შეიძლება სხვა ხმაც აქვს, მაგრამ უცებ ეგ მომივიდა.